კითხვა რო და დასვა როგორ შეიძლება ეჭვი შეგეპარო და ეგ არის უკვე ფანატიზმი და ფუნდამენტალიზმი. მივიდე მჭირდება იქ დგომა ჩემთვის მარტო. ჩვენ შინაგანი რესურსი, იმპულსი თუ რაც გინდა დაარქვი, გინდ ღმერთი დაარქვი, გინდ უხილავი ძალა. ზედმეტად მორწმუნეა და დინებას მიყვება უბრალოდ რაც უთხრეს იმას ამბობს. ეს საშუალებას გაძლევს რომ მიიღო პასუხით ეს პასუხი შენ გახდე. სულიერი სიმშვიდისკენ რომლითაც მე უკვე იპოვიან გზას რომ ღმერთთან ახლოს მივიდე. არ გვაწყობს რომ რისთვის კითხვა დავსვათ. გვაწყობს რომ რატომში დავრჩეთ. მამაგურამ დღევანდელ დღეს ძალიან დიდხანს ვეძებდი, ველოდებოდი და მიხარია რომ დღეს ჩვენ ესე ერთად ვსაუბრობთ და დიალოგი გვაქვს. მარტივად დავიწყებ და მე გავყვეთ უკვე საუბარს, როგორც იცით, ჩემი პოდკასტი იდეაში უშუალოდ ჯანმრთელობაზეა ორიენტირებული და დღეს რწმენის და ჯანმრთელობის ერთმანეთთან კომუნიკაციაზე ვისაუბრებთ. მაინტერესებს თქვენი გადმოსახედით და გამოცდილებით რა გავლენას ახდენს რწმენა და სულიერება და სულიერი სიმშვიდე ადამიანის ჯანმრთელობაზე ზოგად ჭრილში. მოგესალმებით და მეც მიხარია რომ აქ ვარ ამ სტუდიაში და მიხარია პირველ რიგში მე იმ ადამიანთან დიალოგი საუბარი რომელთანაც უпростоრად დიალოგის საშუალება მეცდება და არა რაღაცა პასიური მსმენელიც არ მიყვარს ხოთა შორის აი უბრალოდ ისე არამედ აქტიური მაგაგებით მომყვება და აი ეს საშუალება მეცდება დღეს შენი სახით ჩვენ გვისაუბრია კიდეც ეთერს გარეთაც და ისედაც და მიხარია რომ ჩემ უმცროსი მეგობრად გიღებ აი მეგობარს გვეძახის იესოც ანუ მეგობარი რატომ იმიტომ რომ თქვენ მონებს არ გეძახითო იმიტომ რომ გითხარით ყველაფერი რაც მინდოდა მონასთან ხო ყველაფერს ვერ იტყვი ხო ის ბრძანებებს იძლევა და ასე აღარ მინდა ეგეთი ხო ChatGPT შეგიყვარდება რასაც გინდა გიკეთებს და არა იმიტომ რომ მექანიკურია ადამიანის ვინც მონა ისიც მექანიკური ადამიანია აი მეგობარი ვინ არის ვის ერთ-ერთია კიდე ვისთანაც ოლია და ის არის ვსაუბრობთ აი როგორც პინგ-პონგს რო თამაშობდეთ მეწყვილესთან ხო მარტო ხო ვერთა მე მინდა მეწყვილე ჩემ დონეზე რო ცოტა ისე ხო ასე დაახლოებით თორე ხა პატარასთანაც ითამაშებ მაგრამ მან ისე ვერ გამოდის ხო ტოლი გინდა და ტოლი კი არა ცოტა შეძე ცოტათი მეტი რომ უფრო იყო ჩაღო რაღაცა საინტერესო იყო ხო და ამიტომ ასე მინდოდა რომ ესე თავისუფალი ის რო გვეძლევა გამოხატვის საშუალება ახლა რაც შეეხება შენ კითხვას ჯანმრთელობასთან დაკავშირებით ანუ სრული კაცი ასე რომ ვთქვათ ანუ შენ თქვი რომ რა კავშირი აქვს ფიზიკურ რომის ინსტრუქტორი რო შენ ხარ ამ ეტაპზე ხო და ამ დროს დაინტერესდი კიდე რაღაც შრეები აქვს ადამიანს ანუ მარტო ეს მუსკულატურა და რაღაც ეს ფიზიკურ ბიოლოგიური ის არა კიდე მეტი ვარ იმის მუსკულებიც მინდა ანუ შენ მოგინდა უკვე უფრო მაღალ სიხშირეზე ახვედი ანუ ეს ფიზიკური კი მაგრამ ამ დროს ვიღაც კითხვას ვამს ხო იგივე დონის ვარჯიშები ჭირდება თურმე აქ რაღაც შინაგანსაც და ახლა უკვე უფრო მაღლდები ამაზე და კი არ უპირისპირდები არამედ ავსებ იმას ამით აი ესე რომ თქვი სხვათა შორის ნილს ბორია ყველა მიცის ნობელის პრემიის ლაურეატი მას ჰქონდა ესეთი ბეჭედი ეკეთა რომელ ბეჭედზეც ეწერა ესეთი ლათინური სენტენცია მე ხა ეს დავიზეპირე კონტრარია სუდ კომპლიმენტა სიტყვა სიტყვით ნიშნავს ურთიერთსაწინააღმდეგონი აღმავსებლები არიან ერთმანეთის ანუ რო გავშიფროთ რა სიშე თუ მე მოვლენაზე საგანზე სისტემას დღეს ადამიანზე თუნდაც დავუშვე ჩვენი დიალოგი და გამომდინარე თუ მინდა მქონდეს სრული ხედვა გავიგო ვინ არის ადამიანი მინიმუმ 2 ან 3 ურთიერთგამოვრიცხავი დისციპლინიდან უნდა შევხედო და და მაშინ მივიღებ სრული აი მაგალითად ხა აი ხა ჩაიჭიქა შენ რომ მითხრა რომ ეს არის ჩაიჭიქა და მე რო შეგედავო არა ეს არის შუშიჭიქა და რო დავიწყოთ მესამე მოვა და ქავთარაძეს გავგვექანებენ ორივეს და არა და რა ვთქვით ანუ დავა აბსურდი აქვს ეს ჩაიჭიქაც არის მინის ჭიქაც არის და ლამაზი ჭიქაც არის სავსე ჭიქაც არის და ვიღაცი ჭიქაც არის აი გიორგი ეტყვი ჩემი ჭიქა არისო ვიღაცა მაგრამ დავა შეიძლება ჭიქის არსზე ურთიერთ გამომრიცხავ მიდგომით ვიღაცას ასე ამ კუთხით აინტერესებს რიგ ჩაია ვიღაცა ქიმიკოსი მოვიდა რა ამესალისგან შედგება ეს აინტერესებს და ავსებ თლიანად ჭიქაზე ახლა თუ ასე უბრალო
არსებულ რაღაცაზე, რომელიც არის ჭიქა. ამდენი არსი რო გავიგო, ჭიქის არსი თურმე რამდენი ურთიერთობით ადამიანი ახავიღოთ, შეიძლება ერთ პლასზე დავკმაყოფილდეთ, რომ ადამიანი ვინახარ შედო, ხო მე ვარ დავუშვათ რაღაც ამ პროფესია გამოხატო, მაგრამ ეს შენი პროფესიაა, თუ შიტყვი შენ რომ მე ინსტრუქტორი ვარ. შენ ვინახარ შეგიკითხები, მე ქართველი ვარ. ქართველი შენი ნაციონალური ეროვნული იდენტობაა შენი. თვითონ შენ ვინახარ? ცოტა შეიძლება დაიბიდე, მე ვარ კიდევ ვიღაცა, მე ვარ 28 წლის, მე ვარ შვილი, მე ვარ მამა, მე ვარ ეს, მე ვარ და ბოლო ხო იცი რაღაცა ხდება და ანუ უახლოვდი ახლა რა ისე თქვა მე და ჯანმრთელთან დაკავშირებით. მთლიანი, აი მთელი ნიშნავს მთლიანს. აი რუსულში არის ძალიან კარგად ეს სიტყვა. აი მაგალითად რუსულში ექიმს ძველ ქართულ, ისე ძველ რუსულში ერქვა ცელიწელ. ახალაც იყენება ცელიწელ, უბრალოდ ცოტა კონტექსტი იმაში დარჩა, ცოტა ისეთი იმაში და უფრო აკადემიური ისინი წამოვიდა და ვითომ ცელიწელებს განსინამდვილეში ცელიწელ სიტყვა რას ნიშნავს? გამამთლიანებელი. რომ კატორი делает целостным. ანუ ისცელენი ყოფილა თლიანად გახდომა. ანუ ესე იგი გამამთლიანებელი და ქართულშიც ასე ჯანმრთელი, სიმრთელე ნიშნავს სიმთლიანეს, გამთლიანება, ანუ დანაკუწებული, დანაწევრებული მდგომარეობიდან მთელში მოყვან. აი რაღაცა სკამის დეტალები, ცალცალკე სკამი არ არის, სკამის ფეხი, სკამის დავუშვათ ზედა დასაჯდომი თუ რაღაცა ხარიხები, ცალცალკე რომ დავშალო, არც ერთი არ არის სკამი. მაგრამ თუ ამათ იმ მოდელით, რომელიც მე მაქვს აქ სკამის იდეა და ამ დეტალებს შევათებზე მივიღმაში გავამთლიანი უკვე გამთელდა. ქართულად ცოცხალი, ყოვლად ცოცხალი ქვია ჯანმრთელ ადამიანს, ანუ გაცოცხლდება, ანუ მთლიანდება და პლუს კიდე ცელ რუსულად არის მიზანი. და ფაქტიურად მე მიზანი უკვე სიმთლიანია და აი ვინ არის გამამთლიანებელი ჯანმრთელი მაშინ ხარ როცა მიზანი არის შენი იდეალი რაც ხვალ რეალიზაცია უნდა მოხდეს იმის რასაც წინასწარ ხედავ ყველაფერი ასეა მე რომ რამე გავაკეთო ჯერ პროექტს ხედავ სურვილს ხედავ და მე როგორც კი ეს ჩემ გულში მოვა და დაადასტურებ დიახ მე უნდა ახლა გავაკეთო სკამი ან წავიდე სადღაც მოდი მე უკვე ვახორციელებ ხორცვას ანუ მაშინ ვთქვათ, ადამიანი ვისი მოდელი და პროექტი, ვისი შესაძლებლობაა და სიმთლიანი რა ყოფილა მაშინ. თუ კი ის რაც შემში პროექტია და შესაძლებლობაა, მაგის გამთლიანებას ჯერ გავბედავ და მე განვახორციელებ და ამ გზაზე ყოფობაა სიმთლიანი. ამიტომ თუ ეს გამომრჩება მე და რაღაცა ცალკე მთელ შემს ენერგიას, აი ეს რაც მოცემული მაქვს, აი რაღაცა გამოყოფილი ხო ვაღამობ შემში რესურს და რაღაცა ერთი კუთხე დისციპლინარულად აი მაგალითად ახლა შეხოხარ ინსტრუქტორი და ცალი ხელის ბიცეპსები რომ ავარჯიშებინო ერთი წელი და იმას ის შეიძლება გინესის რეკორდში ჩაიყვანო მაგრამ მეორე დარჩება დადგინდა მე ესა ასე ვაკეთებთ ადამიანები ამას ქვია კერპს ახალმცემლობა რაღაცა ჩემს მოწემულ უნარს ჩემს დივიდენდს ჩემს კაპიტალს სასიცოცხლო რესურსს რომელიც სამყარო მე მზითვად გამომატანა აქ რომ შემოვედი ვხარბდები გოიმი ვარ ამას ებრაელები ძახი გოებს ვინ არის გოი იცი წარმართი კეფთაღურცები რატო იმიტომ მთლიანი არ ახსოვს ვინ არის ისე და შენია გოიმიყებ და ნაჭუჭებს ეძებ და ნატეხები და მე ხარ და დაგავიწყდა რომ ისედაც შენია ისედაც შენია და რას ეძებ ხა პატარა ბავშვი რომ მეფის შვილი იყოს უფლისწული და ვიღაცა მეზობლის ღარიბ ბავშვს პურს ართმევდეს 3 წლის ბავშვი და მომეცი პური და ამიტომ მეფის შვილი არ იცის და დააგე იმას აი ზუსტად ესეა გოება გოი არის ხმაწველი ბავშვი უცოდინარი გოი იმ არის მრავლობითი გოიმი არის ბავშვები და არ შეიძლება ბავშვების დაჩაგვრა იმის გამო რომ ბავშვები არის. ანუ ვინც ვერ ამაღდა მთლიანზე იდეა არსი არ იცის და იმას არ ახორციელებს და გამოყოფს და ცალკე რაღაცას აძლევს ამ ენერგიას და რაღაცაში წარმატებას აღწევს ძალიან მილიონერი გახდაო. ბიჭო გახდება მილიონერი, აბა რა იქნება თუ მარტო 24 საათი ფული შევნას თუ მეფიქრა მე მაგალითად 45 წელია დავუშვათ ამ ჩემ თავის გაცნობიერების და სამყაროს გაცნობიერების ტოტალურად მივდევ რა მერანება რაღაც ერთი მხრივ რომ მევარჯიშა ჩამედო ჩემი რესურს კაპიტალი დავუშვათ ფულის შევნაზე ან კარიერაზე ან სპორტულ რაღაც სიგიჟეები გინესის რეკორდებში ვიქნებოდი მილიონერიც ვიქნებოდი დავუშვათ და ყველა მე დარწმუნებული მაგრამ მენანება ეგა მე უფრო ფართო ხედვა მაქვს და აი შენ რასაც ამბობ ძალიან სწორი მე რომ მოგიწონე შენ ეს ჰოლისტური მიდგომა რომ
შენ რო ჯერ თქვი რომ მე დავიწყე სხეულით ხო მიაღწი რაღაცა სხვებსაც ეხმარები რომ ჯანსაღი ხონდეს მაგრამ ამ დროს ჩერდები კი მაგრამ კიდე იგივე დოზით მე უნდა განვავითარო ჩემი სხვა უნარის და ახლა გადადიხარ და აი შენ უკვე ტოტალურ ჰარმონიულ ჰოლისტურ მიდგომას და სწორ მიდგომამდე მოდიხარ რომ განავითარო ეს სხეულის ორგანოები სწორად აქ ჯერ ჩანასახში რო ვარ ჩვენ პატარა ჩანასახი. იქ როგორ ხდება? ვინ არის ის უხილავი ძალა, რომელიც ფეხებს, ხელებს სწორად, აი წარმოვიდგინე ხა ფეხი ძელები რო გაიზარდო და ხელი პატარა, თავი დიდი და რაღაცა და ხო დაირღვევა ხო არაჯანსაღია. სულიერებაშიც ასეა. ჩვენ შინაგანი რესურსი, იმპულსი თუ რაც გინდა დაარქვი, გინდ ღმერთი დაარქვი, გინდ უხილავი ძალა, ეს შენი გაცნობიერების ხარისხით მიხედვით დაარქმევს სახელებს და შენ ჯობია რომ ის სახელი დაარქვა, რომელშიც იმყოფები და რა გაგების დონეზეც ვიდრე გადაიწერო. და უცბად რაღაცას მიეკედო და არ თვითონ მიხვალ იქამდე. აი ის მის იმას საშუალება რომ თლიანი განავითაროს და შედგეს შეში რაღაცა პროექტი დაინახო შენვი დიდი თავი. აი მაშინ შენი რესურსი ამ პროექტის ჰარმონიულ განვითარებას მოხმარდება, აი სწორად. აი ამ წერტილში უნდა შევიდეთ დღეს და მან გაგებით ძალიან სწორ გზას დადგახარ ამის აღნიშნებით. მადლობა ძალიან დიდი პირველ რიგში. სხვათა შორის ზუსტად მაგის თქმა მინდოდა, ანუ ფიზიკურად აქტიური დიდი ხანია ვარ უკვე დაახლოებით აი ოფიციალურად 7 წელია დაახლოებით რა. და 30 კილო ესე უხეშად რო თქვათ მოვიმატე. ჩემი მიზანი იყო დაახლოებით რომ აი თქვათ 90 კილომდე მისულიყავი და იქამდე ეს 6 კუბიკი, კუნთები, ბევრად ზომაში დიდი, მაგრამ რაღაც ეტაპზე ზუსტად როგორც თქვით, მივხვდი რომ ეგრე თავით გადაშვებული მაგ ნაწილში უკვე არ ვიყავი და ეს სისრულის ნაწილი, თუნდაც ტაძარში რაღაც პერიოდი ძალიან აქტიურად დავდიოდი, მე თითქოს ეს ყველაფერი მინელდა, მაგრამ ეხლა ბოლო 2 თვეა უკვე რაც ძიება დავიწყო სხვა ნაწილების, ჩემი სურვილია ხოლმე რომ აი მივიდე, მჭირდება იქ დგომა ჩემთვის მარტო. იქამდე აი ახალგაზრდობაში უფრო აი დაახლოებით 5-6 წლის წინ მეგობრებთან ერთად მივდიოდი და უფრო სოციალური აქტივობა იყო ტაძარში. კომპანიონობა რა, ვიღაც კომპანიაში ხარ, იმათთან ერთად კარგად ხარ და უშუალოდ. კი, და ეხლა ბოლო 2-3 მისვლა რაც ვეცადე ჩემით მისულიყავი, რომ მესაუბრებიან არა კომფორტულად ვარ და მინდა ხოლმე რომ ცალკე ვიყო და მოვისმინო უბრალოდ და ჩემთვის ვიფიქრო და აი კომუნიკაცია მქონდეს პირდაპირი თუნდაც ღმერთთან. უფრო კომფორტულად ვარ ეგრე. და იდეაში ამ პოდკასტის მიზანიც ის არ არის რომ მაგალითად ფიზიკურობაზე ვილაპარაკოთ ან რაღაც მსგავსი, მინდა რომ აი სულ საბოლოო ჯამში ეგ სრულყოფილების ნაწილი გავიაზროთ, ვისაც დაჭირდება, რა ვთქვათ, იმ ფიზიკურ ნაწილში ინფორმაცია, ვისაც სულიერ ნაწილში, ყველასთვის იქნება და ჩემთვის რაც მთავარია, რომ საბოლოო ჯამში მე თუნდაც თქვენთან კომუნიკაცია უკვე ძალიან ბევრს ნიშნავს ჩემთვის. იდეაში დღევანდელი თემა იმდენად ღრმა და ალბათ ყველასთვის პირადულია შინაგანად, რომ თავიდან მეშინოდა, რომ ეს არ იქნება არ გამომივიდეს, მაგრამ თქვენთან კომუნიკაცია რო დავიწყე იმდენად უშუალოდ კომუნიკაცია ქონდა, რომ მივხვდი რომ მეთქი უფრო მარტივი იქნება ვიდრე მეგონა. იმიტომ რომ წმენა ჩემთვისაც შეიძლება ზოგიერთი ვთქვათ ეგრე ღრმად არ უყურებს, მაგრამ იმდენად პირადულია ხოლმე რომ მაგას რო ეხებიან ისე მტკივა ვთქვათ, როგორც დედაჩემზე ვთქვათ, ვინმე რო ცუდად ილაპარაკოს. მაგიტო იყო რომ აი მინდოდა რომ ჩამოყალიბებულად მცოდნო და დაახლოებით როგორ შეიძლება მესაუბრა თქვენთან, მაგრამ მე მივხვდი რომ აი დღეს დილითაც კი მივხვდი რომ რაიმე წინასწარ განზრახვა არ უნდა მქონდეს და პირიქით ერთმანეთს ეს დიალოგში უნდა გავყვეთ. ну ალბათ როგორც უკვე აღვნიშნე ყველასთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი და თქვენი საუბრიდან გამომდინარეც მივხვდი ეს სრულყოფილებას უნებლიეთ მაინც ადამიანი მიყვება და ვინც არ მიყვება და ერთ მიმართულებაზე გადის საბოლოო ჯამში შეიძლება სადღაც იგრძნოს რომ მე ეგ არ იყო ის რაც სჭირდებოდა რა არის რწმენაში მნიშვნელოვანი ფაქტორები, რაც ადამიანმა უნდა გაითვალისწინოს. თუნდაც მე მინახავს ხალხი, ვინც აი როგორც აღვნიშნეთ წეღან რო ვისაუბრეთ, ზედმეტად მორწმუნეა და დინებას მიყვება უბრალოდ, რაც უთხრეს იმას ამბობს. რაღაც ეტაპი აი ბავშვობაში ეგრო იყო, მე კითხვებს უსვავდი ჩემ თავს, რომ აი რატომ წამს, რატომ დავდივარ, რა არის მნიშვნელოვანი და თავიდან პრობლემა მეგონა ეგ ყველაფერი, მაგრამ მე გავიაზრე, რომ გავიზარდე, წავიკითხე, ახალი აქტმა წავიკითხე და მე გავიაზრე, რომ აი შენიდან უნდა მოდიოდეს და შენებურად უნდა ხედავდე თუნდაც სარწმუნოებას და ღმერთს. და ეგ მაინტერესებს თქვენი გამოცდილებით ჯანსაღმა მორწმუნე ადამიანმა როგორ უნდა აღიქვას სარწმუნოება და ღმერთი თუნდაც.
ხო, ძალიან საინტერესო ის არის და მიხარია რომ შენ ასაკში ზუსტად ასეც უნდა იყოს. კითხვა არის, რომელიც პასუხისკენ მიდის, იმიტომ თუ კითხვა არა, გაკითხვა არის მიმღებლობა, ხო, სიცარიელე. კითხულობ ნიშნავს რომ არ ვიცი. და ეს არ ცოდნა სულაც არ არის უმეცრება, მაგალითად და მინუსი და რაღაც პირიქით ეს საშუალებას გაძლევს, რომ მიიღო პასუხი და ეს პასუხი შენ გახდე, ვიდრე წარმოიდგინე მეორეს, რომელს აირჩევდი შენ, რა კითხვა არ კონდეს და ისე იყოს ცხადი გარედან ყველაფერი. აი რომელს აირჩევდი არჩევანი რომ კონდეს. კითხვად ყოფნას თუ სიცხადეში გარედან გამზადებულად შესვლას. არ კითხვას რა თქმა უნდა. რატო? იმიტომ რომ ის ჩემი პასუხი იქნება მე და ის პასუხი მე ვიქნები და მე ვარ ის პასუხი. აი ზუსტად სამყაროს არასრულყოფილად შექმნის მიზანიც იმ უხილავი ერთისგან, რომელიც ჩვენ არ ვიცით თავისთავად ვინ არის, მაგრამ ჩვენ ვიცით მასზე ვიღაცები და რაღაცეებით, რა თქმა უნდა, და სწორედ ეს შექმნა მატერიალური სამყარო, მაგრამ რომ იმ უხილავზე, რომელსაც ვერ ვწდები, მისაწვდომი ყოფილიყო მატერიალური საშუალებებით. ანუ მაშინ რა გამოდის, როცა აი მაგალითად პატარა ბავშვი გვიდა მათემატიკა ვასწავლოთ. მათემატიკა ხომ ეს ცნებებია, რომ ერთი, აბა რო უთხრა ბავშვს, მაჩვენე რას გეტყვის, ერთია, როგორ გაჩვენებ ერთს? ერთი მცნება, ბავშვმა არის მცნება ერთი რა არის. ამიტომ ჩვენ ვამბობთ ერთი ჭიქა. ჭიქა ვაჩვენეთ ბავშვს, მე ვამბობთ მეორე ჭიქა, ან ერთი ვაშლი, მეორე ვაშლი და შესაბამისად ეს ფაქტურად თვალსაჩინოებები და სიმკვრივეები, რომელიც მატერიალიზირებული ის ერთია. ჩვენთვის მისაწვდომდოა და ჩვენ რაღაცა ვიცოდეთ მასზე, ეს საშუალებებია თავის დროზე, როცა ის მიზანს მიაღწევთ, გავწვქნით ყველაფერს, გადადენება ეს სიმკვრივიდან ისევ ლღობად მდგომარეობაში გადავართ, კვანტურ მდგომარეობაში, დღეს უკვე ფაქტურად მიკრონაწილაკების დონეზე ეს უკვე გავედით ეხამდე თითქმის და ამიტომ ეს აუცილებელი აღარაც შეეხება თვითონ რწმენის უნარი. რწმენის უნარი ჩადებული ადამიანში, მაგრამ მისი გამოყენების თავისუფლება უკვე შენ დაგიტოვ. აი როგორც მე კრედიტი რო გამოვუყო, მე ვარ კრედიტორი დავუშვათ, ხო? აი რამდენიმე ადამიანს თავის ბიზნეს გეგმები აქვს, რაღაცა დამაჯერეს, დამარწმუნეს და მივეცი კრედიტი. მაგრამ ერთმა შეიძლება ვალები გაისტუმროს, უფრო გაშად მანქანა იყიდოს, რაღაცადმი და დამთავრდა უკვე შეჭამა. მეორე მე ვიღაცა მე ჩადოს ეს კრედიტი ემ მოგეთხოვება პასუხი. სხვადასხვა რწმენას ქვია კრედო, ხო, შენი კრედო რა არის? კრედიტი სიტყვა რწმენიდან მოდის. რატო ქვია კრედიტი იმას და კრედიტორი? იმიტომ გენდობა. წამს იშას გენდობი, ანუ კრედიტად გაძლევ, ანუ დობით გაძლევ. იმ დობით რო შენ ამას გამოიყენებ. იმიტომ რომ მე რო ეს არ მოგცე, შენ ვერ აშენდები უბრალოდ. ანუ ღმერთი რწმენით საკუთარ თავს, საკუთარ გულს. მოდი ესე ვთქვათ. ადამიანურ ენაზე თუ შეგვიძლია გამოვთქვათ, ჩვენ თუ ახლა ღმერთზე როცა ვლაპარაკობთ პირველ მიზეზს, ჩვენ თუ დაშვება არ გავაკეთეთ, თუ ისე არის და დავიწყეთ ამ დონეზე ახლა შენ მეუბნები პოზიცია გაქვს, რომ არ არის ღმერთი, მე ვამტკიცებ ღმერთი არის, მე შენთან პოლემიკაში არ შევა. იმიტომ ეს ისეთი აბსურდია, რომ აი დავუშვათ რაღაც იყოს შენ ბრმა და მე ვიყო თვალხილული. და შენ მიმტკიცებ ბრმობი და გამომდინარე რომ არაფერი ფერები არ არსებობს და მე შენ დაგიწყო მტკიცება რომ როგორ არ არსებობს ფერები ნახე ვარდი წითელია მე ვიქნები უფრო გიჟი თუ შენ იქნები უფრო გიჟი ალბათ ისე ხო რატო იმიტომ შენ ქემაიც ესე ხედავ და კაი ნუ გასაგებია შენი ამბავი რომ გონება არ ყოფნის ენდობი საკუთარ გამრჩევლობაზე ეს არის შენი შეცდომა მაგრამ მე მამალი გიჟი ვარ იმიტომ რომ ისეთ სიცხადეს ვამტკიცებ რომელიც არ უნდა ამტკიცო შესაბამისად აქ აბსურდია ვილაპარაკოთ რომ ვიღაცამ თქვას არ არის ღმერთი და მე არ დაგე იმიტომ ეს უკვე მოცემულობაა ღმერთი ეს არ არის ობიექტი არ რაღაცა რომელიც ან უნდა გწამდეს ან უნდა ეს არის დაშვება რომელიც აპრიორი ეს არსებული რომ პირველ მიზეზი არც მე არ ვიცი როგორია თავის თავში როგორია მაგრამ მე რო ვაკვირდები ქმნილებას უკვე გამოვლი ახლა აი ჭიქა მიჭირავ წყლით სავსე ჭიქას თავი დავანებოთ მე რო დაგიმტკიცო შენ რო ჭიქაში წყალი თვითონ ჩაიღვარა თავისი და აქამდე გაჩერდა ეს ფერი თვითონ მიიღო შენ მეტყვი აბსურდი იმიტომ რომ ეს აგერ გააკეთა იმას რომ ან მით უმეტეს ჭიქა რო თვითონ შეიქმნა რაღაცები ხარი ამოვარდა ქვიშა აიგლისა რაღაც ცეცხლში მე იქ მიესხა აქ მოესხა და მე ეს ფორმა მიიღო და მე შეგიმტკიცო
არა, როგორ შეიძლება მე უფრო სულელი ვიქნები? იმიტომ რომ იმდენად ცხადია რომ ამას ყავს და ხელის, გონების, პროექტის, თვალის, ცოდნის გარეშე ჭიქის ფორმას ვერ მივ და ჭიქაზე ელაპარაკებ მთელი სამყარო თავისი კომპიუტერული ტვინით და ამივით და galaktikებით მე გიმტკიცო შენ ახლა რომ არა ეს თვითონ არ შექმნილა ეს ვიღაცა მე უფრო სულელი ვიქნები მაშინ. ამიტომ შენ ვთანხმდებით ამაზე. როცა ვლაპარაკობ და პირველ მიზეზი არსებობს. ის არის პირველ წყარო ყველაფრის რაც მე გამოვლინდება და მაშინ აი ეს წმენის უნარი რომ გვაქვს ჩვენ მეთქე ახლა რას მიზანი რა იყო რომ იმ ერთს რომლის იქით არაფერი არ არის არაფერი არ არის თვითკმარია თუ დაშვებას ვაკეთებთ ასე იმიტომ მას თუ ნაკლებობა აქვს მაშინ არ გამოვა ის უნდა იყოს სავსე პირველ წყაროს სისავსის თავის თვითკმარობის არ უნდა გამოდიოდეს თავისგან საჭიროების გამო არ უნდა ჭირდებოდეს გარეთ არაფერი რომ დაიმატოს ან მოუნდეს იმიტომ მის გარეთ არავინ არ არის იმიტომ რომ თუ მის გარეთ რაღაცა სივრცეა ის ვინ ამოავს იქ ვინ არის მაშინ ანუ როცა ვამბობ შენ ღმერთი ავტომატურად ანუ თავისთავად გულისხმობ პირველ საწყის წყაროს ყველა პირველ მიზეზს თავის თავში სისავსეს მაშინ მატერიალურ სამყარო ან მე როგორც არსება ვინ ვარ და რა მიზნით შემქნა რა ქონდა ჩადებული მაგას ხო საინტერესო არ არის მე თვით ჩემი თავის მიზეზი როგორ ვიქნები რომ სასრული არსება ვარ და ეს ძალიან სიგიჟეა რომ ეს თქვა ანუ ახლა მატერიალისტი რომ მე მილიარდობით წლის რაღაცა უფორმო მატერიის ნაწილაკი იყო ჯერ არაფერი არ იყო მე რაღაცა უფორმობიდან და იმიდან რაღაც პირველ ტვერი გაჩა თავისით ეს ტვერი მილიარდობით წლის მანძილზე შედეთ და რაღაც კომბინაციები რაღაცები მოხდა და შემდეგ პირველი უჯრედი მივიღეთ თვითონ მე მილიარდობით წლის მერე ეს უჯრედი და მივიღეთ რაღაცა ნაწილაკები და მე დინოზავრები და ბოინგი აიწყო ამისგან რა მისგან მეტალო სვალკე ნაგავისგან ხო რაღაცისგან მილიარდობით ცდელობის მე ბოინგი აფრინდა ვამტკიცებენ მატერიალისტები ეს ერთ-ერთი ცდელობა ერთ-ერთი ის არის შემთხვევითი შესაძლებლობა სამყაროს წესრიგი ტრილიონობით გაცუდებული იმებისგანო ანარქიებისგანო უბრალოდ აი რომ აი 1000 ჯერ ვისროლ რაღაცა ერთხელაც იქნება და რაღაცა ნახე სად რატო იმტრებ თავს რათაშვილო რატო წვალო აგე პროგრამას აკეთებ და ის პროგრამა ქრის რამდენიმე რატო არ შეგიძლია დაშვება გააკეთო პირველ პროგრამისტი თუნდაც ამენაზე დავუშვი ახლა რა მითოდა რომ სწორედ ეს შეგრძნება რომ შენ ამბობ რომ მე გამიჩნდა ეს სურვილი ხო რაღაცა მეტი ვიცოდე და მარტო ეს არ არის ეს კიდე არის ვიღაცა აი ეს უნარი აი ზუსტად ამას ვამბობდი მე რომ ღმერთი რატო ქმნის ადამიანს თავის გარეთ ისეთად რომელიც სვამს კითხვას წვალობს ბორძიკობს თან ასეთ უძლურ სხეულში კითხვა არ გიჩნდება კაცო კაი ხელოსანი შეიძლება კარგმა ხელოსანმა ცუდი ქმნილება გააკეთოს ჩვენ არ ვაქებთ გუჩის და ვიღაცებს და არმანის და აქეთ ვიღაცებს ან დაუშვათ იაპონურ ფირმებს თუ რაღაცა რო გვაქვს მაცივრებს რო აკეთებენ თუ რომელს ვარჩევთ აი ეს რომელი ფირმაა ეს მაგარი ფირმა დაუშვათ იაპონური ან კორეული მანქანა იმიტომ რომ ვიცით რომ ეს ძლიერი ფირმა მისი ნაკეთობა შესაძლოა ახლა ავიდეთ პირველ წყარო რომელიც ვამბობთ რომ სისრულის, სიკეთის, სიყვარულის, ყველაფერი პირველ წყაროს დაშვებას ვაკეთებ და ასეც არის. ასეთი ქმნილება უძლური ერთი რომ დააცემინოს შეიძლება თავი მიატყა კედელს და იქვე განუტევოს სული. პატარა ნახე რა თხელი ოდნავ სიცივე და კანკალებ ოდნავ სიცხე და ვაიმე დავიწვი გაახეთ პანჭარა ოდნავ რაღაცა და ვირუსი შეყრება და ტრამპი დედას იფიცებდა რომ არ შევხებივარ იმ კაცს კორონას დროს რომ არ გადამდებიაო პირველ პრეზიდენტ სოფლიოს აზანზარებ და ესე იდგე პატარა ბავშვები ის ვირუსი რამეს მაინც გავდეს კაცო მთელი ამხელა იმპერიის მართველები კედელთან დააყენა რაღაცა ნახევრად ცოცხალმა არსებამ ხო ასეთ ხო და რას გეუბნები რომ რა ხდება აი მიზეზი ასეთ სრულყოფილ ხელოსან ჭყალებში ესეთი ცუდი პროდუქცია რომ ცუდ ხასიათზე იყო
და არ არის ახლა ესეთი ის არის ფილოსოფიური სინიც რა შეთამამებები ღმერთთან, იმიტომ რომ როცა რაღაც იმ ღმერთს რაც უფრო ეცნობი, კარგი გაგები თამამი ხდები, შებედავ რაღაცებს და რაც ბავშვი ხარ და აი მაშინ შიში გაქვს რა არის რამის იმის არის ხარ ვაწყენი და თითქოს შენ მოდელზე გადმო შენ რო გონი ისეთი გონია ისის და მე ხვდები რომ რაღაცები ლღვება და კითხებს ბედავ გესმის უთამამდები და მოდი ესე შევბედოთ კითხვა აი რაც მე ვილაპარაკე იმას კითხე არ გამოგივიდა ღმერთო ადამიანი თან მოკვდავი თან რა მოკვდავი აღა 70 წელი 80 წელი ადამიანის სიცოცხლე ბიბლიაში წერია ამ 70 წელიდან ერთი 20 წელი ძინავს ერთი 25 წელი ერთი 20 წელი ფეხზე დაყენებას უნდა ხო რა ქვია დადგეს ფეხზე ეს 20-25 ეს 45 წელი რა დარჩა დარჩა ერთი 25-30 წელი იმ 30 წელი კიდე ცოლს მოიყვან ერთი 20 წელი გჭირდება რომ გვირივით იმუშავო რომ რაღაცა დატოვო სახლი, კარი, ბავშვები გაზარდო, იმუშავო იქ-აქ თუ ამაცხოვრება ქვია. ესეც დარჩა რამდენი? და რა დარჩა რომ გაწურო ეს ყველაფერი და მე კითხვა მაქვს, ესაა ყველაფერი? ესაა ჩვენ ხო ვთქვით რომ დაშვება გავაკეთო პირველ მიზეზის ქაოსი არ არის ჩვენ ხო ვთქვით რომ დავხდებით. მაშინ მე თუ ვაღიარებ იმას როგორც სრულყოფილ არსებას, პირველ წყაროს სიყვარულის გონიერების, ჭკუის, ყველაფრის დიზაინის თუ სიკეთის ყველაფრის დედა. და მე ასეთი მყიფე არსება. მე კითხვა იმეროლესკისებს ოროსანი ბავშვი თუ ასე თითრო წევს. ხო შეიძლება გავბედო ღმერთო. სად შენ და სად ჩვენ, მარჩი რა ქოდა მიზნად? და არის პასუხი. ორი ოღონდ თუ ჩვენ პატიოსები ვიქნებით. აი აქ უკვე ადამიანის რაღაცას იმაშვება. აი ებრაელებს აქვს ასე საოცარი გამოთქმა, რომ თუ ჩვენ კითხვას რატომ შევცვლით კითხვით რისთვის, ძალიან ბევრი რამე ცხადი გახდება ჩვენთვის. უბრალოდ არ გვაწყობს რომ რისთვის კითხვა დავსვათ. გვაწყობს რომ რატომში დავრჩეთ და რა გეტყვი ახლა რატომ. ახლა ჯერ შენი საზრით რა განსხვავებაა კითხვა რატომს და კითხვა რისთვის შორის? აბა თუ დაინახე განსხვავება. მე როგორც ხედავ, რისთვის უფრო სიღრმეში შედის და აი რატომის დროს ქმედებაზე საუბრობ და რისთვისის დროს უფრო შინაგანად და რატომის დროს უფრო ანუ ალბათ გარეგან ფაქტორებზე ან რაღაც მსგავსი. რატომ რეაქცია ჩაძიებარე ნაწყენი კითხვა. აი ბავშვი კიდე რატო გამიკეთე ნემსი და შენი გააქვს პასუხი, მაგრამ რა არ ელოდება პასუხი. ნაწყენი რატო მატკინეო? და იმას არ იცის რატო იმას არ კითხულობს რისთვის მატკინე? მამა, შენ ხო გიყვარვარ მამიკო? შენ როგორ შეიძლება ჩემთვის გეტკინა, მაგრამ რახან მატკინე? მამა, ამიხსენი. როგორ შეიძლება და შენ ჩემთვის ტკენა მოგეყენებინე? მე ხო დარწმუნებული ვარ, ესე იგი რაღაც მიზეზი ქონდა, მამიკო. ამიხსენი და მამა აუხსნის, მაგრამ 2 წლის ბავშვი დასვამსა მკითხვა. იოც რო წაუსვამ 2 წლის ბავშვს ის იჭაჭება. ის ამბობს რატომ მატკინე მორჩა და აზრის არ აქვს რომ აუხსნა რომ შვილო ეს ანტისეპტიკური საშუალებაა. მე შენ ამას და მამა გაჩერებულია ეფერება, კაი არც ელაპარაკება. აი ეს არის რატომ არის პირველი ბავშვური კითხვა. სამყაროს მიმართ მე მაქვს პრეტენზია. მე არ მესმის ბავშვი ვარ, სულ ბავშვებს როგორც დიან ჩვენთან და ყველგან ალბათ. ხო, ღმერთია რა, უფლისწულია, ყველა ტიტიტი, ყველა ეფერება, ყველგან ღიმილებია, ყველგან შესაუკეთესო ხო შენ ასეთი ხარ და იჯერებს ბავშვი 3 წლამდე ასეა ლამის, გამოყოფილი არა სამყარის პირველი აი ესე ღმერთობის გაბრუებული. მე რაღაცა იქ წამოარტყეს, იქ შესულელო უთხრა ვიღაცა, იქ ვიღაცა კიდევ შეაქეს ამის ნაცვლად. მე ირევა ეს ბავშვი თურმე მე არ ყოფილი ვარ უკვე წყენები უჩნდება, უკვე ვერაბამს. ამ სიკეთეებს და ამ ჰარმონიას რაც ქონდა გამოყოფილი უკვე მაშია ველურ ბუნებაში გაადააგდეს უკვე ანუ როგორც პატარა რაღაცა რო გამოზარდო რა ქვია რაღაცა რო გამოზარდო სახში მხეცი ან რაღაცაც ყოფი და მე რო ეს სათფურში იმაში და YouTube-ში აჩვენებს ხო ტყეში რო ის საწყალი ნახევრად ახეთ იხედება თან ჯიშია რომ უნდა წავიდეს ტყეში იმიტომ რომ ველურია ლომია, უნდა იცხოვროთ, მაგრამ თან ბავშვით იყო კატასავით გაზილი, ესუდა, მაგრამ რა ქნას იჭედება და შედის ბუნებაში, მაგრამ უჭირს, ურტყამს ყველაფერი და ისე ვის ახსენდება, მე რომ მეფერებოდნენ, მე რომ ესეთი ვიყავი, აქ უნდა დაიმკვიდრო, უნდა ადგილი და იღვიძებს, მაშინ ლომობა უკვე. მას აკეთებს, უკვე პროვოცირებას უკეთებს გამოწვევები და ორი ვარიანტით ან გატყდება
და ან პირიქით გამოიმუშავებს იმას, რომ ეს აითვისოს ეს შენი ასათვისებელი ტერიტორია, სამაგიერო და შენ ბრძანებელი გახდები, შენ უკვე მეფე ხარ, უბრალოდ შენ არ იცი უფლისწული ხარ. შენ სამეფო უნდა აიღო. აი ამ რატომ კითხვიდან ნაწყენი კითხვა პირველი და რატომ გადავდივართ მეორე მდგომარეობაში რა არის? რისთვის ხო? რისთვის რას იშავს? იცი, დიახ, არის გაურკვევლობები. არ მესმის, მაგრამ მე არ ვებძი, ანუ არ ვამბობ, რომ ის უსამართლობაა. და შეუძლებელად მიმაჩნია, მაშინ უკვე მაინტერესებს უკვე. და ვცქმნი და კითხვას პასუხად უნდა გადავაქციო. კითხვაში არ უნდა დავჭერ, არ უნდა გავექცე, თორე არ გავიზრდები მე. და რომელი აჯობებდა აი შენთვის რო ეკითხათ, რომელად ყოფნად აირჩევდი შე, რომ ყველაფერი გაცხადებული ყოფილიყო, იმ სათბურში ყოფილიყავი ლომი და გაეზარდეთ როგორც ლომი ამ იმაში სასათბურე მდგომარეობაში კატასავი წამოწი გეფერებიან და თუ აი გაეშვეთ ველურ ბუნებაში ცოტა გაგჭირვებოდა შენი სამეფოს მიღება და ბოლოს ლომი გამختارიყავი მეფე ამ ჯუნგლების რომელად ყოფნად აირჩევდი. სულ ცოტა ხნით მოგაცდენ და გეტყვი რომ ბალანსი არ არის უბრალოდ პოდკასტი. ეს არის გზამკვლევი შენი სხეულის, გონების და ემოციებისთვის. 12 თემით შევეხებით ყველაფერს, ვარჯიშიდან გარემომდე. თუ მზად ხარ, გაარკვიო რა გჭირდება ჰარმონიული ცხოვრებისთვის, აუცილებლად გამოიწერე ჩემი YouTube არხი და არ გამოტოვო შემდეგი ეპიზოდები. ახლა კი დაუბრუნდეთ ვიდეოს. იდეაში რა თქმა უნდა მეორეს ავირჩევდი. და იქ რო შიშებია და ბრძოლებია და უნდა დაიმკვიდრო თავი. არ ჯობდა პირდაპირ გაგერ კაცო წამოწექი გადაგისვამე ხელ იქნავლებიაო მორა ლომიხარ ნაწილი რა აი პასუხისძებნის ნაწილი ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია ყოველთვის აი ახლა მივედით იმ პასუხამდე აი ახლა მიხვდი რატო ქმნის ღმერთი ასეთ არასრულყოფილ ადამიანს რატო შექმნა სამაგერო და ამ არასრულყოფილები ჩვენ გარეგნულად ავწერეთ და შიგნით წმენადებს წმენა ღმერთის მარცვალია წმენა ღმერთობის შესაძლებლობა ანუ ღმერთმა შენი თავი მოგცა მარცვლად და არა საზამთროდ რომელი აჯობებდა ახლა თევზი მოგცენ თუ თევზი ჭერა გასავლო ხორბალი მოგცენ რომ დათესავ და შენ პურს მოიმკი თუ გამოცხარი პურები მოგაწოდა როგორც კი მოგშიდობ ეგრევე რატო ბიჭო რატო ვიწვალ აგერ მოდის პური რატო მაინც ამას აირჩევდი ოფლით შრომი რატო ვიდო მე მინდა ჩემ სიკეთეში თანამონაწილე მე ვიყო მე როცა მეძლება სიკეთე გარედან ჩემი ჩართულობის გარეშე მე მწხვენია ამის ეს ჩემი არ არის აი მე რო ვიტრაბახო მაგალითად მე ორ ფეხზე დავდივარ ბიჭო დაქცინებენ ან შეიძლება სამომწყობოშიც წაგიყვანო საგიჟეში იმიტომ რომ ეს ორ ფეხზე რო დადიხარ შენი თანამონაწილეობა ამაში არ არის ეს შენი არჩევანი არ არის აი გესმის აი ყველა რო ცალი ფეხით ყოფილიყო და შენ მეორე ფეხი გამოგეზარდა ისე გევარჯიშე დაგემსახურები მაშინ ტაშდაგი ბიჭო ყველას ერთი ფეხი გვაქვს და ნახე რა ქნა მაგრამ ორი ფეხი გარედანაგა მოცემ ამიტომ ეს არ არის სიკეთე მაგრამ რა არის სიკეთე მაშინ ამ ორი ფეხით საითვივლი ეს შენ დაგიტოვა ხმერ არ დაგა პროგრამა მაგარი არ არის ახლა ხო შეიძლება ახაც კითხვა და ღმერთო ჩაგეთო GPS-ი ჩვენთვის ჩვენ ხო ეგრევე ვიცოდი აი ეხეცა ამას ასევე ეტყვი ამ ქალს მოვიყვან ცოლად ამ უნივერსიტეტში ჩავირიცხები ამას ვაპატიებ ამას არ ვიმნი მე ვიცი აგერ მიწერ GPS მაგრამ ეგ არის ეგ ხელოვნური ინტელექტი აგერ ესეთი რობოტია მე შენ რო ესეთი რობოტი შეგექნა შეგიყვარდებოდა ღმერთს კი უნდოდა რომ თავისუფლება რომელიც თვითონ აქვს თავის მიზეზი თვითონ არის ზუსტად იმიტომ შექმნა სამყარო რომ პირველი რომ ყოველთვის თავისი თავით სავსე პროფესიონალი ადამიანის ნამდვილი პროფესიონალის მიზანი პირველი ვინ არის აზიაროს ამ სიკეთეს სხვას ნამდვილი სტატის მიზანი რა არის შეგირდები რო ყავდეს მუდმივი შეგირდები თუ ისე ასწავლოს რომ მასაც კი გადააჭარბოს ამ მასავი ძლიერი იყო ნაღდი პროფესორი თუ ხარ პროფესიონალი შენი სურვილი რა არის ან ბავშვობა თუ გიცხოვრია სოფელში ალბათ ხო აი როდესაც ტყეში შედიხართ რაღაცა კენკრან რაღაცები და უცბად იპოვებ წიფე ბალი რომელიც წესით არ უნდა ყოფილიყო იქ ტყემლებით და პირის შავე რაღაცები პირველი რა არის შენ მიასკდები ამას რას გააკეთებ იცი მე ვიცი რას გააკეთებს ნამდვილი ბავშვი არც შეჭამს თვითონ გაიქცევა ბავშვებთან ჯერ სიხარულით რომ მოიყვანოს აქტორი კი ახლა კი არ დატკბება ამით იმათ არა ის სიხარული მას ის მიანიჭებს სხვა ბავშვებს ამის სიხარულს უფრო მეტია ვიდრე რომ მე დავიტკბე და მე ვჭამო არ არის ასე მოდი ახლა ღმერთი წავიდგე როგორც ის ბავშვი რომელიც თვითკბარია ყველაფრით გავტენილია ყველაფერს მას არავინ და არაფერი არ ჭირდება აუცილებლობით რომ მის თუნდაც რომ ამბობენ რომ ღმერთმა იმიტომ შექმნა ადამიანი რომ
თვითონ არ იცოდა ვინ იყო და თუ ადამიანს გაიტანდა გარეთ თავის ის იატყოდა შენ ღმერთი ხარ თუ დაკმაყოფილდებოდაო მაგრამ სწორედ მე არ მიმაჩნია მაინც და მაინც კი უახლოვდება საკითხს მაგრამ მაშინ გამოდის ღმერთს რაღაცა აკდა და ნაკლებობის განცდის გამო შექმნა გარეთ ეს ღმერთი არ გამოდის მაშინ თუ რაღაცა აკლია არ შეიძლება ასე ვჭე მაშინ რისგან რაზი მოუნდა და რატო არ შეიძლება მოუნდეს აი მე თავისუფალი ვარ და მომინდა ახლა მე აი ჩაიდავლი ან მომინდა რომ რაღაცა გავაკეთო რა არ შეიძლება? ანუ ღმერთი ქმნილებას ქმნის არა თავისი სრული ძალით და აუცილებლობით ან მოწყოვნილებით, არამედ ეთილ განზრახვით, მოდი, რომ ის მეც მაგ სიკეთე, მე მინდა რომ ეს სიკეთე უწილადო სხვასაც. სტოპ. მაგრამ ეს სხვა რო არ არის? ვინ არის? თავისთავია ყველგან, მაშინ სად წყდება? უყურე. მაშინ როგორი ქმნილება უნდა შექმნას? თუ ის შექმნის ისეთ ქმნილებას, რომელიც ეს სიკეთე ბუნებრივად ექნება, მაშინ ის ხო კლონი იქნება უკვე. ორი ის ვერ იტყვის რომ მე ღმერთო, მე არა ვარ ჩემი თავის მიზეზი. ეს მე შენ ასეთად შემქმნელი და ახლა მე რა გავაკეთო? მე ვერ ვტკბები თავისუფლებით, მე ვერ ვტკბები რომ მე ვარ რომელიც ღმერთობით, იმიტომ რომ მე მთლიანად გარედან დამასრულე. ნუ ასეთები აი galaktikები ემორჩილება ღმერთს, სცენარეები, ფუტკრები, ცხოველები, ყველაფერი სულ მაგრამ ეს მას რა უნდა? ხო გითხარ, ის ყველაზე ძვირფასი რაც აქ ღმერთს რა არის? თავის გაცნობიერება და სისავსე. აი ნეტ აი როგორ წყალი რო სველია, სისველი, აი ოკეანე ეს ნეტარება მისი თვისება მას არა აქვს ნეტარება ის ნეტარია რომელიც თავის თავს აცნობიერებს ნეტარა და სავსე აი ამის მიმღები უნდა იყოს ვიღაცა იმიტომ რომ თუ გარეთ შექმნის პირდაპირ დასრულებულ ნეტარად ვიღაცას ის კლონი იქნება მეორე ღმერთს ხობერჩე მაშინ სად გადაიჭრება აი ჩვენ რო ვთქვით რატო არის ადამიანი ასეთი სუსტი არაფერი არ იცის ისეთი უძური უსუსური სხვადასხვა ადამიანის ესე კი ბავშვი ადამიანი როგორი უძლურია ყველა ცხოველზე უძლურია აი მაგალითად კენგურუ ბადებს ასეთ პატარა აი კენგურუ ხო რამხელა 2 სანტიმეტრიანი შვილს ბადებს 2 სანტიმეტრია და დააგდებს მაგრამ ამ 2 სანტიმეტრიან პატარა იმის იცი რა არის ჩადებული მან იცის როგორ მივიდეს დედის ზუსტად იქ კუდის აყვება მოგზაურობ მიდის სანამ ჩანთაში წავა და იქ ჩადებულია იმაში და ადამიანის ბავში თუ ხელს არ შეავლებ კვდება რატომ ასე უძური და უსუსური იცი მაშინ პოტენციაა ჩადებული მარცვალიც უსუსური არაფერი არ არის მაგრამ პოტენციაა ჩადებული ეს საზამთროს მარცვალი შავი უსახური უგემური მასა რას გავს რამეს მაინც გავდეს კაცო გატყვინე და არაფერი არ არის ახლა ცალკე ეს საზამთროს მარცვალი და მიწა რო ერთად რო შეაზილო რატო ვიწვალო ახლა დავუშვათ მარცვალი პლუს მიწა ხო გამოდის საზამთრო და რაზე დავერო ხუთი თუ პირდაპირ ავზილავ ერთმანეთში ამ მარცვლებს და მიწას და შევჭამ და გამოვა საზამთრო აბა სად არის გემოთ სიტკბო ხრაშუნა სად იკვე სადიდო საზამთრო მიწაში თუ მარცვალში არაფერი არა მიწაში არაფერი არ არის ანუ ამ მარცვალში შესაძლებლობა დევს რომ გარკვეული აგროტექნიკით მიწას თუ შეეზილება ამოდის საზრდელი ღმერთმა მატერიაში გადაფარა თავისგან გამოყო თავისი ნაწილი როგორც მარცვალი ანუ სიკვდილს მისცა თავისივე თავი რომ სიყვარული და სიცოცხლე ეჩუქებინა თავის გარეთ ვიღაცასთან რომ ის აი არასრულყოფილების მიზანი რა არის ანუ არასრულყოფილება ერთდროულად ღმერთზე ნაკლებია და ერთდროულად ღმერთის შესაძლებლობაა უფრო მეტით უსასრულოდ შემიძლია განვითარდი ისე სრულყოფილებას რომ ღმერთს მივემსგავსო და მივემსგავსო აია გადაწყდა უკვე საკითხი იმისა რომ ერთი მხრივ შეექმნა არსება რომელიც თვითკმარია და სიცოცხლე აქვს თავის თავში როგორც ღმერთი მეორე მხრივ ის ცალკე ღმერთი კი არ არის არამედ ღმერთზეა დამოკიდებული და ორივე გადაწყდა უკვე არასრულყოფილებაში. ერთი მხრივ არასრულყოფილია დიახ, მეორე ღმერთი არ არის, მეორე მხრივ არის პოტენცია ჩადებული, რომ უსასრულოდ მიუახლოვდეთ და მიემსგავსოთ ღმერთს. ამიტომ ადამ და ევას ისტორიაში რო წერია ღმერთმა რომ თქვა ღმერთმა ქნათ კაცი ხატა და მსგავსა ჩვენთან. სასწაული რაღაცა, მანდ არის მრავლობიჩი დააკვირდი? კი მე ღმერთი თუ ერთია, თქვა ღმერთმა შევქნათ, რატო თ? არ მრავლობიჩი რატო წერია? ბევრია ღმერთი? მანდ არის სასწაული რაღაცა. ნუ კომენტატორები ამბობენ ქრისტიანების იუდეველებიც რომ ნუ ქრისტიანები ამას სამება თავის თავში თათბირობდა, ანგელოზებს ეთათბირებოდა, ან მესამე ვარიანტი დავუშვათ
мы Николай II დავუშვათ რუსი იმპერატორი ანუ ჩვენ ნიკოლოზ მეუღლე ანუ მეცნიერის ამას ამბობ ჩვენ დიდი ვიმუშავეთო სიამოვნებაში თვითონ ანუ თავისთავად თქვენობით წარმოადგენს არის ასეთი ფორმა ჩვენ ასე გადავწყვიტეთ ვამბობ მე აი ეს ფორმა არის სინამდვილეში ნუ ეს ჩვენ ხო თავისუფლება გვაქვს ჩვენ ხო არ გვაიძულებს განგება რომ უცბად ვაღიაროთ ესე შიშით რა არა გვიტოვებს ინტერპრეტაციას გვიტოვებს კითხვა-პასუხის რეჟიმში ყოფნა გესმის ამიტომ ზოგს გონია რომ ღმერთს არ უნდა შეედავო კითხვა არ უნდა დასვა როგორ შეიძლება ეჭვ შეგეპარო და აი ეგ არის უკვე ფანატიზმი და ფუნდამენტალიზმი როცა გარედან იღებ და ითრგუნები ამას მე ათეისტი მირჩევდი ასეთ ადამიანებს ვინც ავტორიტეტი იღებენ ღმერთს და ამოეფარებიან ისე რომ მათი არ არის ათეისტი ქება ის პიროვნება გადააჭი ვარო ამბობ ბედავს სამყაროს უპირველეს აი ეს გაბედვის გამო დასაფასებელია თუმცა ისეთი ტვირთი მიაქვს რომ ის არ უნდა იტოვოს მაგრამ ათეის მეტი შანსი აქვს რომ მე როდესაც დააწვება მას რომ როგორ თუ არაფერი არ არის ერთ მომენტში რაღაცა კითხვა დასვას კაც ვიდრე იმას ვისაც თავში ვიღებს რომ ჩემი ღმერთი და ჩემი ტრადიცია და ჩემი და მე ეს გადაწერა ეს შენი არ არის მაგაში ხო გასულ გადაწერაში ორიანს გვიწერდე შენ უნდა ამოხსნა შენივე თავის კითხვად შექმნა ღმერთმა და პასუხად გადაქცევის საშუალება მოგცა იმ მარცვალივით ამიტომ იქ თქვენობითში რატო ლაპარაკობ თურმე ვისეთათბირებოდაო იცი ერთი კომენტატორი რას ამბობს ებრაელი ადამიანს ეთათბირებოდა როგორც პროექტს ვიდრე არსებობაში გამოიყვანდა და რატო შენ თუ გახსოვს ქართული ისეთი ისა სიმღერა თუ ლექსი ერთი პერიოდი მუსირებდა უფალო ღმერთო რად გამაჩინე მე ხომ სიცოცხლე არ მithოვია თუ გამაჩინე კიდეც მარჩინე უბედურებას გადამარჩინე ეს ადამიანი არ ეთყოდა ღმერთს შენ რომ მე შემქმერი იქნებ სულ არ მითოდა რომ შეგექმერი მე რატო არ მკითხე და ახლა ითხოვ შემგან პასუხს და როგორ ითხოვ პასუხს როდესაც მე არც მკითხე ჩემი გაჩენა და შენ დამასურველი შენ შემქმენი არ შემეკითხე და ახლა რა ვინ ვარ მე ვარ ქმნილება ჩვეულებრივი ნუ მომთხოვ ყველაფერი არის შენი ბრალი, იმიტომ შენ შემქმენი ასეთი და რას ითხოვ ჩემგან ეს არასწორი თამაშია. მაშინ სად გადაწყდება პრობლემა რომ ჩვენ რა ვთქვით, რა უნდა და ღმერთს ადამიანის სახით შეექმნა. მისი მსგავსი. ანუ მისი გული რო არის თვითკმარი, ნეტარი, ამის გამცდელი, თავისუფალი, თავის არჩევა ესეთი როგორ შეექმნა. ცალკე ხო ვერ შექმნით და კლონს. აი სად წყდება გესმის რომ ადამიანს როგორც იდეას ქმნის ჯერ და ეთათბირება ყველა ქმნილება ღმერთმა შექმნა სიტყვით თქვა ღმერთმა და იქმნა თქვა ადამიანთან არ ამბობ თქვა და იქმნა მაშინ ადამიანის ერთ-ერთი ქმნილება იქნებოდა მაგრამ ადამიანი ღვთის ხარ ღმერთს და ღმერთი შექმნა როგორ შექმნით თუ თავშივე დაასრულებს მეორე ღმერთი იქნება მეორე ღმერთი არ არსებობს მაშინ იქნება კლონი და არც კლონი უნდა ან დაბალი იქნება დაბალი შექმნილია უკვე კაცო აგერ ცხოველთა სამყარო მაშინ როგორ საწყდება შესაძლებლობაში არისტოტელესა გენიალური ასეთი ნათქვამი რომ როდესაც არაფერი არ იყო რა იყო აი არაფერი არ იყო აი დავში პირველი ნაწილაკებიც არ იყო მტვერიც რომელსაც მატერიალისტები აპელირებენ პირველ საშენი აგური არც ის იყო ხო ყოველთვის ხო და თვითონვე პასუხობს იყო შესაძლებლობა საზამთროს მართვაში შესაძლებლობა რო არიდოს რო გახდება საზამთრო გახდებოდა საზამთრო აი სულხასაბასა კვერცხი შესაძლებლობით არის წიწილი ის რომ დამამლული არ იყოს გინდა მილიონი წელი დაჯდეს კრუხი იქ არაფერი არ გამოვა ის ევოლუციონერდება ის რაც როგორც შესაძლებლობა უკვე დევს იმის გამოშლა სიმინდი ტაროს რატო გამოიღებ იმ სიმინდის მართვაში რო არიდოს შესაძლებლობა ტაროს გამოღების პოტენცია გამოიღებ და ტაროს ანუ ლატენტურ მდგომარეობაშია როგორც შესაძლებლობა ამიტომ ადამიანს არ ასრულებს ღმერთი ნახევარ ფაბრიკადად ქმნის შესაძლებლობად ქმნის ანუ ეთათბირება იქ რომ შენ თუ მე დამიჯერებ აი როგორც ექიმეუბრება ავამტყობს ან დავუშვათ ოსტატი შენთან მოვიდა შეგირდი შენ რას ეთყვი მაგას შენ მარტო შეძლებ რომ იმას განუვითარო ეს ყველაფერი არა შენ იკითხე შენ თუ მე წამომყვები მე თუ დამიჯერებ მე და შენ მივაღწევთ ერთ მიზანს ანუ მე შენ ქმნი ნახევარი შენზეა დამოკიდებული მე ნუ მიყურებ მარტო მე ვერ შევძლებ მე კი მაგრამ შენს მიმღებლობაზე ანუ მე შენ დაგიტოვე რაღაცა აი რა არ დაასრულა ადამიანი ღმერთმა ამიტომ არის რომ მამების სწავლებით შეიძლება გაგვიკვირდეს ადამიანი უფრო მაღლა დგას ვიდრე ანგელოზები და რატო ანგელოზი არის უკვე დასრულებული იმას სხვანაირად აი ქარის ანგელოზი დაუშვათ წყლის ანგელოზი რაღაცების ესენი არიან როგორც მინისტრები უხეშად რო ვთქვათ რომლებიც აი როგორც მარშრუტები რო რაღაც 117 ნომერი მარშრუტი იმად მუხიანამდე მიდის ვის ვერ გადაუხვევს ანუ თავის ფუნქცია არის უფროსო მაგრამ არჩევანი არა ადამიანს ქმნის
სიცარიე შესაძლებლობას ყველაფრის, ღმერთობის შესაძლებლობა, რომელიც არ არის რედუცირებული და ისე დეტერმინირებული და რაღაცით იზოლებული ეს ნომერი იყოს. ან ეს ჯიში ცხოველი იყო, არა იმეფეო ყველაფერი, იმეფერას ისა. ეს თვისებები უნდა ატარო და შენ მეტი ხარ ვიდრე ყველა თვისება. შენ ის ხარ უსაწყისო, ოღონდ როგორ შესაძლებლობა. რატო? იმიტომ რომ პირდაპირ შემექმნელი კლონი იქნებოდი, ჩემი ორეული და მე ვარ აგერ ვერათ მინდა ჩემი ორეული. გესმის მარცვლად ღმერთი, ღმერთი თავის სიყვარულის, გულის მოსურვებას თესავს გარეთ, თავის გარეთ გააკ, იქ თანდასწრებას აკლებს. რატო? თანდასწრება რო არ დაეკლო, ის ხო ვერ განვითარდებოდა. აი მაგალითად აქ არის დიდი შუქი ხო არის. აი მაგალითად აი ეს არის ღმერთი. მოდი ეს წარმოვიდგინე, აი ეს გვინათ. ახლა მოუნდა ამას რომ მოდი რა ეს ნათელი მარტო მე რომ მაქვს, მე მინდა რომ ხო ტყვები ამ ნათელით, მე რო ვარ ახლა ეს ჭაღი. იცი რა კარგი ეჭაღად ყოფნა და ნეტარებაა ჩემს, მაგრამ აი ახლა ჩვენ რო თქვით ის ხილი რო ჭამა ბავშვმა მეთქი. მისი სურვილი რა არის? თვითონ დატკბეს ხილი თუ გაახაროს სხვას მე არის. ახლა ამას რომ მოუნდეს რომ ახაროს, აჩუქოს სხვას ის ნათელი რომ თვითონ ტკბება. და აი სანთელი არის და სანთელს ეუბნება. მოდი ისა მოგიკიდო და მოვკიდე სანთელს და დავანთეთ სანთელი. ეს სანთელი ხო იტყვის რომ კარგი რა დამცინი, სანამ შენ ანათებ ჩემი შუქის საერთოდ გინყოფილი ვარ გინდა არა. მე ვერ ვხარობ ჩემი ტყვევით რომ დამჩდილი. მაშინ ამან რა უნდა ქნას? უნდა დააკლოს თავისი თანდასწრება რომ მის საშუალება სიბნერის თვითონ იყოს თავის პირველ მიზეზი. აი რა არის მატერია და რატო გამოყო ღმერთმა თავისგან ეს თავისი თავი ნათელი დათესა მატერიაში, აი როგორ გითხრა, ამ მზე რომ სხივი დათესოს თავის გარეთ და მზე დამოვიდეს. მაგრამ მზის სხივი არ არის ნეტარი. იმიტომ არ არის მოწყვეტილი მზეს და მან არ იცის რა არის თვითყოფადი ნათელი, არ იცის, მარტო მზეშია, გაღვრილია. ამიტომ განგება კეტავს ან მატერიას რაღაცას თავის თავს იმცირებს, ან და გამოათავისუფლებს რაღაც პატარა ადგილს, აი მიწასავით, სადაც მისი თანდასწრება არ არის, მაგრამ რას დებს? თავის ხსოვნას მარცვალივით, იქ დებს რომ ეს მე ამოზდი და ღმერთი გონია თავი. აჩუქა ღმერთობა. ეს ასაული რაღაცაა, გესმით? აქ წყდება ზუსტად რომ ღმერთი ადამიანს ქმნის ხატათვისა. იქ წერია თათბირში, ქნათ კაცი ხატა და მსგავსად, ეს არის განზრახვითი ქმედება. მაგრამ მე აღსრულებაში რა წერია და შექმნა ღმერთმა კაცი ხატათვისა. მსგავსად არ წერია, მსგავსება ჩემი პასუხია. მე დამიტოვა, მსგავსად რო შევექმენი, ეს იქნებოდა რომ მე რო გითხარი, ისე მთლიანად საზამთროს შეექმნა და არა მარცვლად. და შენ ხო თქვი რომ მე ამას არ ვისურვებდი, მარცვლად აი სხვათა შორის ცოტა ისეთი ის არის, მაგრამ ხა ჩვენ ყველანი ადამიანები ვარ და აი ყველაზე მეტად ადამიანი რო ლანძღავს მეორეს, აი პოლემიკა როდესაც არის ბიჭებს შორის, რაღაცა ყველაზე დამანგრეველი ადამიანის დამამცირებელი ეპითეტი რა არის? თესლო შენაურო ეტყვიან, ხო? და რას იშნავს თესლი? თუ თესლი განაცუდია, მაგრამ არ განვითარდი დარჩი თესლად. ნუ თესლისგან ვიბადები ჩვენ ყველანი და შენ იმიტომ კი არ მოსუხო თესლი დარჩი, რომ აი ეს მარცვალივით რომ მარცვალს კი შეჭამ გაკვირიტავ, მაგრამ რა უბედურებაა საზამთრო და არ განვითარდი, კაცი არ გახდი. დარჩი იმად რაც იყავი და არაფერი არ ახა. აი ყველაზე დამანგრეველი შეურაცხყოფა. ახაში კითხეშა, იტენ მართლა თესლი ხარ, შენ დიდი გაგებით. დიდი კაცის თესლად დარჩი და შეგეშინდეს უნდა მაშინ, რომ ეს შანსი არ გაუშვა ხელი და ერთი სიცოცხლე გაქვს, ამ სიბნელის შანსი ხვალ არ გექნება, იმიტომ რომ მატერიიდან რო გახვალ, იქ პირდაპირ წყინვალებაში მოხვალ და იქ მოგთხოვენ პასუხს, მე რო გაგიშვით აქ თქვენ. ან შენ რო გაგიშვი, რა მოიტანე, სადაა ხორცი? ანუ ისევ თესლად მოხვედი? მე თესლად გაგიშვი მატერიაში, რომ შენ ნაყოფად გექცე და ღმერთად ქცეულიყავი და შენ ისევ ცარიელი მოდი ხარ? სოდეშიც ანეკდოტი ერთი. ანეკდოტებში უზარმაზარი ჭეშმარიტება იქ. საერთოდ ღმერთზე ლაპარაკის თუ ძალიან ზედმეტი სერიოზული ლაპარაკი არ შეიძლება, თორე შეგრჩება რაღაცა რუტინა. და აი ეგ არის ფანატიზმი, მე ახედავ ის ვითომ ყველაფერი იცი და ქრისტე ჯვარზე გააკრეს მე ამ ზედმეტი ღვთაებრივი მოკრძალებით ვითო. მოგეთ მეგრელს ვუდგეთ ხა წაიყვანო ზუგდიდში. თბილისიდან და მატარებელში არ შეაყვანინეს, რა ვქნა აბა შენ ჭერი მე უნდა რა აქრა და უკანა ვაგონს გამოვაბიო და ნუ ზუგდიდში ჩახსენი მე რა ანეკდოტია და ნუ ჩახსნა მეგრელი მივიდა ზუგდიდში რაც ხედავ რა დარხდებოდა მარტო არის რქები და დაჭყეტილი თვალები მეტი ტანი არა გამომული რო იყო მეგრელი უყურებდა თვალებს რომ მიყვარყვალი ფიგურა რა უყავი
ფიგურა უნდა მაგას თორე. ესე გეტყვი იქ რომ მიხო თვალებით კვარკვალით. ამდენი რაღაცები ცოდნებით რომ მოდიხა ფიგურასა და რა ხორცი გამოიტანე, რატო არ შედექი კაცა თესლა და რატო დარჩი. მე შენ იდეად შემოგიყვანე მატერიაში რომ განგიხორციელებინა შენი თავი ძეკასისად. აი ქრისტე რას აკეთებს. და ეს ქრისტე ჩემი პროექტია და არის რომ ხა მე ქრისტე ვადიდო და ვაღმერთო. რა ქნა პირიქ უნდა ვადიდო, უნდა ვაღმერთო, მაგრამ იმიტომ კი არა რომ ეს გააკეთე და ტაში და უკრა. იმიტომ რომ მომეცა საშუალება რომ მეც გავაკეთო იგივე. ახლა შენ რომ ისინი რომ ყავს იქ და უშოთ შეგირდები, ხო? შენ ხო შენი საქმის ოსტატი ხო ხარ? ახლა შენი ოსტატობა რო ნახო იმათ, აი რაღაც გაიხადე და აჩვენე ეს ბიცეპსები, რაღაც ილეთები გააკეთე და ესენი აღფრთოვანებულები, სულ შენზე ლაპარაკობენ, შენი ფოტოები, სელფები გადაიღე შენთან, რაღაცა ისე და აკრავენ კედელზე, ყველგან ლაპარაკობენ ამაზე და მიდის ესეთი ამბავი შენ გაგიხარდება რა? მე ალბათ იმათ შედეგზე უფრო ეს შენ იმიტომ გააკეთე რომ შენით აღფრთოვანე თუ იმიტომ რომ იმათაც ისწავლონ იგივე რაც შენ შენი მიზანი რა იყო ქრისტემ რაც გააკეთა იმიტომ გააკეთა რომ ქრისტეს სახელობის წეთაღრიც ხო ქონოდა რომ პუტინს ანთელი ჭეროდა რომ ყველაფერი დიდი და ათასობით აზარი ყოფილა ეს არის მიზანი რომ მისი სახელი არის როგორც ჩვენი მიზანი რო არის ბევრი ლაიქები გქონდეს და ვაიმე რამდენი ნახვა აქვს ბიჭო მილიონ ნახვას გადააჭო მაგარი ტიკტოკერია მაგრები ვარ ყველა ტანკისტები ვიყავით ომამდე ტიკტოკში მაგარი ბიჭი ხა აბა გამოდი გარეთ გააკეთა იგივე რასაც იქ ლაპარაკობდა ისეთ სახეებს ნახავ რომ ჭკუიდან შეიშლები მე იცი რამდენი ადამიანი ვიცი TikTok-ზე რომ ხალხს რო გონია რომ ვაფშე გმირია და სასწაული რაღაცაა ბესპრედელი რო იტყვია უხეშად ცხოვრებაში ნახო შენ თვითონ ვერ დაიჯერებ როგორ გარდაიქმნა ეს კაცი ეს ახლა მან მე კი არ ვაკრინებ მან არის საშუალება რომ ადამიანი გამოხატოს თავის თავი მაგრამ ეს არ არის მიზანი ხო მის რაღაცაირად ესე რომ მას გამოიტავი ეს არის რეალიზაციის მოქცე ანუ შენ ქრისტეთი კი არ უნდა აღფრთოვანდეთ კაცო უფრო სწორად კი არ აღფრთოვანდეთ მაგრამ აღფრთოვანებაში კი არ უნდა დავრჩეთ არამედ გავაკეთოთ იგივე რაც ქრისტემ ეს აი მოცეკვავე რატო აჩვენებს თავის ცეკვის ილეთებს ან კარატისტი ბავს რომ იმან განადიდოს და მისი სურათებით მოფინოს ოთახი და ყველგან ეს ილაპარო რა მაგარი კარატისტი ყავს თუ იმიტომ აჩვენებს რომ აღზრას მასში ინტერესი რომ იგივე გააკეთოს და უფრო მეტიც და ნამდვილი კარატისტი თუ ხარ ეს არის შენი მიზანი და თუ ისინი გაგახმერთებენ შენ გული დაგწყდება ბიჭო რა ჭირთ ამ ხა მე რას მინდა ჩემი ისწავლეთ მოდი და დამემოწაფე მაგრამ იწყება დამოწაფება ზოგს არ უნდა დამოწაფება ამიტომ მე ვrჩევნია რომ განადიდო ქრისტე და ამაში იყო დიდები რომ მეტი ხატების კუთხე აქვს მეტი რაღაცა აქვს მეტად აკეთე ვიდრე იმიტომ რომ ისწავლო უკვე დეტალიზირებაა საჭირო მე ხა შრომაა საჭირო და აქ უკვე უშრომლად პირდაპირ რაღაცას ვიღებ ვაღმერთებ ვაქებ მე ერთი მასში ვთქვი ნიკოლას ნავინთან ისა მეთქი რომ ცეკვაში რომ შევედი მიყვარდა ძალიან მინდოდა ცეკვა მისწავლე და მე ასე მეგონა რომ ცეკვას უცბად ვისწავლიდი რომ ხედავდი რომ რა კარგად აკეთებდნენ ბავშვი ვიყავი რა მეგონა რომ ნუ დიდი 2-3 გაკვეთილში უცბად მოცეკვავე გამოვიჭი იქ მივედით მთელი თვე მარტო ერთი ფეხი მე მეორე თვე მეორე ფეხი რამის და რამდენიმე გაკვეთილი მარტო ამას მომწყი და აღარ მინდა მეთქი ცეკვა მინდოდა პირდაპირ ესე არ არის აი ამიტომ ადამიანი გულს იტეხენ და ეკლესიურობაც არ უნდათ ცოტა ძიებაც არ უნდა და რატო არ გიდა როგორ ფიქრო პირიქით არ არის კარგი რომ შენ რო ატან ძალას და შენ პურს რო შეჭამ ეს ისეთი გლეხმა უარი თქვას დათესვაზე მომკაზე ბოფრზე პირდაპირ მოიპაროს იქიდან რომელი აჯობებს ხო ეს ხო აბსოლუტურად შენ რაღაცა კი შეჭამე მაგრამ გემოს ვერ ჩაატანა იმიტომ რომ შენი მოწეული სხვა არის ამიტომ ღმერთმა შენ შექმნა მარცვლად საკუთარი თავის შესაძლებლად ხატებად ხოლო მიმსგავსება შენ დაგიტოვა აი ჩვენ გავიცით დაახლოებით პასუხი რატომ არის ადამიანი ერთი მხრივ გარეგნულად ფიზიკურ დონეზე ესე სუსტ მდგომარეობაში და ძალიან მყიფე და მოწყვლადი იმიტომ რომ ბალანსი ყოფილიყო იმიტომ თუ ესეთი არ იქნებოდა ადამიანი ანგელოზი იქნებოდა ანუ ჭარბად ღმერთი ასე დაბიცხად ეს უკვე ის არის ნაკლებობა იმიტომ რომ კლონი ხარ უკვე შენ ან რაღაცა გამოკვეთილი ვიყავ აქ გაქვს საშუალება რომ შენ ამ არასრულობაში გამოცხვე ამასობაში ეს საშუალებას გაძლევს რომ მარცვლიდან ნაყოფად იქცე ღმერთად იქცე იმიტომ რომ არის დრგუნები ამიტომ გითხარი რომ ათეისტი პატიოსანი ათეისტი მეტი შანსი აქვს რომ იმ კითხვამდე მივიდე და თვითონ გახდე ვიდრე ის ვინც გადაიწერა და პირდაპირ უშრომლად ძიების და იმის გარეშე შედის რომელიღაც სისტემაში და იმ სისტემას ირგებს და ისე მოდის
მივხვდი და სხვათა შორის იმდენ რაღაცაზე ისაუბროთ ახლა რომ ბევრი კითხვა დატრიალდა ჩემს გონებაში. ხშირად არის ხოლმე რომ ეხლა იმას რო ამბობდით რაღაცას რო სწავლობს ადამიანი ან ნახავს, აი ბავშვის მაგალითი რო იყო, მე სხვას უნდა რომ გაუზიაროს და რაღაც მსგავსი წამოიღო ის ჩემი მოგონებები ბავშვობის და ყოველთვის ვყურებდი მამაჩემი და ბაბუაჩემი ხეზე მუშაობდნენ, სულ ეხა მამაჩემი და არასდროს ყოფილა ის მომენტი, რომ აი რო დავჯდებოდი და ვუყურებდი უბრალოდ რა, სულ მქონდათ იმის სურვილი, რომ აბა ეს როგორ გახო? შენ თვითონ კი, მეც ის სურვილი მქონდა და ისინიც სულ იმას მეუბნებოდნენ, რომ აბა ეს გაქეზებდნენ. კი, კარგია. გააკეთო და გააკეთო. ზოგი ხელს არ აკიდებინა, გააფუჭებო. არ პირიქით. ეხლაც არის ჩემს ბავშვი ითხოვს დედიკოს თხოვს ცომი მომეცი პატარა დედიკო გავაფუჭო მშობელი არა მიეცი რა დათხოვპნოს. ზუსტად. ისწავლის ამაგერო. აი მაგას ვეთანხმები. ეხლაც არის ჩემს სოფელში იქ ოქუმში, სადა? სკამი ოქუმში აფხაზეთში, სკამი რომელზეც პირველად დავაჭედე ლურსმანი. ოღონდ უკუღმა მაქვს დაჭედებული. როგორც რელიკვია, როგორც სამუზეუმო ისა. კი, ბაბუაჩემა დატოვა და ეხლაც იქ უკუღმა როგორ უკუღმა. იმაზე მაქვს რა ქვია ქვემოთ ფეხებზე ხო აქვს კიდე კანტი გაყოლებული და იმ კანტზე მაქვს ქვემოდან მიჭედებული ამოტრიალებულს დავაჭედე. და ჩანს ლურსმნის ეს 2 სანტიმეტრი ჰაერში. რატო დატოვა ბაბუამ? ბაბუამ დატოვა რომ ეს პირველად დავაჭედე და შეინახა და ეხლაც რომ მივდივარ ის კამი იქ არის. და ეგ აი ბაბუა ყოლია შენ მერტმა გაგიცხონოს მართლა. მადლობა ძალიან დიდი კი ეგ ზუსტად მშობლების მამაჩემისგან და ბაბუისგან ეგ კითხვის ნიშანი გრძნობ რომ იმათგან გამომყვა რა. მამაჩემი არის ეგეთი ადამიანი და ეგ ისე მოგონებები მაგიტო წამომივიდა რა. რამეს თუ ვაკეთებთ, რაც აქამდე არ გაგუკეთებია, იმას არ იძახის რომ აი ხო რაღაცა მარტივია სიტყვის, კი, იტყვის მარტივიას შეიძლება თვითონაც წარმოდგენა არ კონდეს. ხანდახან ვეხუმრები ხოლმე რომ რაღაცას რაც არ ვიცი, მამაჩემის ფრაზას ვიყენებ რომ აი მარტივია. შეიძლება არ იცის, 3-4 დღე იმაზე ფიქრობდეს როგორ გააკეთოს, მაგრამ ურჩევნია რომ თვითონ ქნას და 1-2ჯერ არასწორად ვიდრე თქვათ შეიძინოს. იმიტომ რომ ეს ხელსაქმე მოკლედ მისი არის ესე ვინ არის მამა პროფესიით? მამა პროფესიით არის წესით დურგალი. მაგრამ იესო დურგალი იყო ხო ისი მამას დურგალი იყო და იესო სწავლობდა იქ წერია რომ აკეთებდა ხელოს კი ზუსტად და მაგით მიხარია სხვათა შორის მამაჩემი ხეზე რომ მუშაობს ძალიან მიხარია ეხლა მშენებლობებზია მაგრამ აი აკეთებდნენ ბოჭკებს სკამებს აკეთებდნენ კარადებს თაროებს და იმდენად ლამაზ და იმდენად უყვარს მაგას შვება შინაგანად გრძნობ რომ აი ბავშვი რო ბედნიერია რაღაცას რო აკეთებს დასავლი არა თვითონ ეს ხელოსნები იცი როგორ მიყვარს ეს ხალხი ჩემი სამივე ძმა ხელოსანია პროფესიონალები თანაც ისე კი არა აი პროფესიონალი აი ეს ფილების დამგები და მოკლედ რა ესეთი და აი რუსულად დურგალს რა ქვია პლოტნიკ ხო აი პლოტნიკ არის დურგალი პლოტნიკ დურგალი ხელოსანი ახანახე რა მნიშვნელობა აქვს ამას ხურო პლოტ არის ხორცი ხო ანუ ვაპლაწილ განახორცი ანუ ქრისტეში სიტყვა ხორცად იქცა ეგ არის ქრისტეს მისია თორე ქრისტეს სიტყვა სოკრატემაც იცოდა ლაუძიმაც არისტოტელე დიდი და პატარა ახალია მაინც და მაინც არაფერი არ უთქვამს ქრისტეს მაგრამ რა იყო ახალი იცი სიტყვა როგორც იდეა როგორც რაღაცა განახორციელა ანუ გააკეთა გესმის აი ხა წარმოვიდგე შენ ახლა რაც არ უნდა ილაპარაკო აუ სკამი კარგია და აი დავშვა სკამის იდეა მუსირებს არა ვიცი ჯერ სკა მაგრამ აი რო დაჯდებოდეს ნეტა კაცი იცი როგორი კარგი იქნება სკამი მე დაჯდები არ დაიღლები აი პირველად ვაკეთებ სკამს დავშვა როგორც ინტერნეტი პირველად ან თუნდაც კაი სკამს დავანებოდ ინტერნეტის გამოგონებები რეკლამა რო წასულიყო სულ მუდმივად რა ინტერნეტი იცი რა მაგარი იქნება აი იცი რა შესაძლებლობა აი დავუშვათ ერთი კუთხიდან მეორე კუთხემდე ლაპარაკი დაინახავ ადამიანს და ეთქვა და არ გაეკეთებინათ და რა ამათ არც თქვეს არც არბი გააკეთეს პირდაპირ აი რით არის ხელოსანი ძლიერ იცი კი არ ლაპარაკობს ახორციელებს სკამი გააკეთა სკამი დავჯექისებ სარგებლობ უკვე მორჩა მე მირჩევნია ვისარგებლო და პატარა იყოს ვიდრე ვილაპარაკო უსარგებლო იყო ღვთის იდეა არის ნოლი ჩემთვის თუ მე არ განვახორციელე ის ფაქტი რომ TBC ბანკში თუ საქართველოს ბანკში არის მილიონი ლარი ახლა ჩვენ შეგვიძლია ნიძლავიც კი დავდო წავიდე და მოვიგებ ნიძლავს და იქ იქნება მილიონი ლარი ჩემი 5 ლარი ჯობია მაგას
იმიტომ რომ ბანკომატის ბარაძე რამდენი გაქვს დარიცხული ის არის შენი. თუ იქ მილიონია შენ შიმშილით მოკვდები აგერ. და მე კიდე იმ 5 ლარს გამოვიყენებ და 5 დღე მეყოფა პურშევჭა. ანუ ღმერთი როგორც იდეა, როგორც რატო უარყვეს ევროპაში? იმიტომ რომ განუხორციელებელი იყო, აქ არ იყო. აქ და ლაპარაკი ტაძრები, სახარებებში ღმერთი ყო და აიხუნძლა ღმერთი და ეს ნიშნემ თქვა მოკვდა ღმერთიო და იმიტომ კი არ თქვა ღმერთი კი არ დასინა რომ მოკვდა იქ არა აქ არ არის და იქ რო არის მე რაში მარგებს იქ ტელევიზორში დანთებული ცეცხლი გარგებს რამეში ბავშვები თუ სიცივეში ყავს და შიმშილში ყავს და ბავშვებს რო ჩაურთო დიდი ეკრანიანი ტელევიზორი და წვადებს აშიშხინებს ბუხარი გუგუნებს მიუყარე ბავშვებს მიდი დაუტოვე ახლოს მივიდნენ ეკრანთან და ძალიან ახლო ხელით რომ მიადონ ვერ გათბებიან და ვერ გაძღებიან. იმიტომ პარალელურ სამყაროშია, თეოლოგია პარალელურ სამყარო, ყველაფერი პარალელურ სამყაროა, ღმერთზე ლაპარაკი, ქრისტეზე ლაპარაკი, ტაძრები, ღვთისმსახურები, ფიქცია, თუკი. აი პლოტნიკივით არ განახორციელდა და იქ რაც ლაპარაკობ, რაზედაც ლაპარაკობ, ღმერთობა არ განახორციელდა რეალობაში აქ ერთი ლუკმა ღმერთი მირჩევნია ჩემთვის პატარა ვიდრე კონცეფციებს და თეოლოგიურ ტრაქტატებს. ის იმიტომ არის და იმიტომ ვეზიარები, იმიტომ არის ტაძრები, იმიტომ არის მსახურებები, რომ საბოლოო ჯამში ჩვენ ამ მატერიალიზაცია მოვახდინოთ, უხეშად გავაკეთოთ და გავაკეთოთ, რომ ანუ ცეკვის ილეთების დაზეპირებით ცეკვას ვერ უნდა იცეკვო. განახორციელო, ახლა გიყვარდებთ აერიშვენი, გიყვარდი იესომ თქვა, გიყვარ ბიჭო რა მაგარი ლაპარაკობ და ვინ შეიყვარა? სად არის მოსიყვარული? მოყვარული როგორც ქრისტემ შეიყვარი, შეიყვარი ლაპარაკი არის. ახლა მე კიდევ ვიტყვი ამას ყველგან ვამბობ და ხოხბი პატარა მოთხრობა ერთი გოგებაშვილის. ერთი ბავშვი ეუბნება მეორეს ხოხბის ხორცი გემრიელიაო. აი მე რო გითხრა შენ ახლა ხორხბის ხორცი გემრიელი. ყველა ხობთან ხვდებით ახლა მილიარდი ადამიანი, 8 მილიარდი ადამიანი ვინც ხოხობი გაუგია 0%-ია მან ეჭვირა შეიძლება ხოხბის ხორცი გემრიელი არ იყოს. ეს ცოდნა მუსელი უკვე ვეტაკი კაცო. დედამიწა ბრგვალია, მიღებულია. კი. და შენ მეკითხებ, შენ რა იცი? რო ხოხბის ხორცი გემრიელიაო, რომ მკითხო, მე გეტყვი, როგორ არ ვიცი, მამამ მითხრა, ბაბუგა მიყვებოდაო, ბატონი რო ხოხობ ჭამდა, პირსაც მაცუნებდაო. ანუ ნახერას ვაკეთებ, ხოხობი მე არ მიჭამია. მაგრამ მე ვეთანხმები, რა ქვია, ცისფერტეში რო არის, ხო გასო, მე არ წამიკითხავსო ეს ნაწარმოები, მე ვეთანხმები გამყრელიზის დასკვნასო. გესმის, რომ ეს კარგია ეს ნაწარმოები და წაკითხული არ აქვს, გამყრელი და არც გამყრელიზეს ის არც არავინ არის, ვინაა გამყრელიზე, იქ არ ჩანს. გამყრელიზე მუსირებს, მაგრამ პიროვნულად არ ჩანს, კაციშვილმა არის, მაგრამ ეს დიდი კოპებს შეკრული მე აქ და მე არ წამიკითხავსო, მაგრამ გამყრელი, ანუ მე არ ვიცი ღმერთი არ მიგემნია, მაგრამ როგორ ჩემთვის ავტორიტეტია, კაცო, მართლმადიდებელი ეკლესია მოძღვარი ავტორიტეტია, მამა გურამმა მითხრა, რომ ღმერთი არისო. მე მამა გურამი ვამბობ, რომ როგორ არა, კაცო, ეგერ პავლე მოციქული ამბობდა, ეგერ მამების რელიგია, როგორ რა უფლება მაქვს მე და კი ბატონო და უკვე მუსილი და ხოხობი არ გვიჭამია კი არა გვეგძალება ხოხბის მოტყოვნა როგორ ბედავ შენ რო ხოხობი ჭამე არ გჯერა რომ ხოხობი გემრიელია რასაერთო შეგწხვება და თავს დახრე და ამ პარტავანსაც შეიძლება დაგიძახო თუ გაბედავ რომ მაჭამეთ ხორცი მაგრამ იესო ასე არ აკეთებს თომას ეუბნება 10 მოციქული იუდამ უკვე გაყიდა და თავი ჩამოიქცა ქრისტე ნახეთო აღდგომილი ქრისტე წარმოგიდგენი 10 კაცი აღდგომის შემდეგ ქრისტე შეხვდა ყველას თომა არ იყო იმ მომენტში იქ თომა შემოდის აი შე რო იყო ახლა უყურე 10 კაცი გეუბნება 10 მოციქული ქრისტე ნახეთო ხო შანსი არ არის ტყუილი არ არის აქ არ არის ლაპარაკი თომამ 10 კაცს არ დაუჯერა დამიჯერე რა ამაზე არ არის ურწმუნო თომას ურწმუნოება ამაში არ არის 10 კი არა ორი კაცის მოწმობაც უტყუარია თომას ურწმუნება სხვა რაღაცაში რას ამბობს თომა სანამ მე თიც არ შევახებ მიჭრილობას ფერდში არ ჩავდებ შემს ხელს მანამდე არ დავიჯერებო და მიდიან იესო არ ეუბნება თომას თომა არ გეყო იმათი მტკიცებები რაში გჭირდება ჩემში ფერდი ხერხი რა ირწმენო ისე ირწმენო ავტორიტეტი რა ახლა შენ რო კითხო რა არ გჯერა შესახარების და პატრიარქის და ეკლესიის რო ღმერთი არის და ქრისტე ტკბილია შეურწმუნო ხარ არა მე რო ასე გითხრა მე მაშინ არ ვიქნები ნამდვილი მოძღვარი ქრისტე რას ამბობს თომას არ საყვედურო თომა მოდი შემახეხილ ჭეშმარიტებას არ ეშინია შენი ურწმუნოების შემოწმების ეშინია ვინც არ არის ჭეშმარიტი ის მერე უკვე გისაყვედო როგორ ბედავ შენ როგორ ჩემი არ გჯერა რას ამბობ და ტყუილია იცოდე ყველა ვინც გეტყვი შენ რომ დამიჯერე სიტყვაზე ან რაღაცა მოაქვს ავტორიტეტი შეგიძლია
წინამდებობა. ანუ აი ეს არის თომა. აი მე რო გითხარი შენ ისე თომას რო 10 კაცი ეუბნება. აი იგივე ხილზე რო ვთქვა ხა დღეში. რო შენ რო ბავშვებს უთხარი ისეთი თქვილი ბალია იგდებ ჭამე. შენ რო გითხრას 10 ბავშვმა. შენ დაკმაყოფილდები, იმიტომ დაბი შენ ხო დაიჯერება, რას მიშვენ მე თუ არ ჭამე, მე მინდა თქვენ რო ჭამეთ ის ბალი მე რა შემარგებს ეგა? მეც მინდა მეც მინდა ისევე მე თქვენს კი არ მინდა თქვენ დაგეყნოთ რომ თქვენ ახლა ჭამეთ, მე კი მჯერა რომ ჭამეთ, კაცო პირსაც აწკლაპუნებთ, აგერ რაღაც წითელი ლაქებიც გააქვთ, მაგრამ ჩემ კუჩში არ შესულა ის მე ვერ გამაწყობ და ვერ დამატკბობ, მაგრამ მიხარია თქვენ რომ ამბობ და მოდი წავიდეთ ახლა. მიმიყვანეთ იქ რომ მეც ვჭამო, ისევე როგორც თქვენ ჭამეთ, მიდის და ჭამს კიდეც. აი რა უნდა გავბედოთ ჩვენ, არ უნდა დავკმაყოფილდეთ ავტორიტეტებს. ავტორიტეტები იმიტომ არის რომ ისინი გეუბნებიან, გზას გაჩვენება არის შესაძლებლობა ეზიაროს სიცოცხლეს და მიხვიდეთ, ახლა იქ დაუბრუნდეთ პლოტნიკ, აი რა არის ისა კეთება რას ნიშნავს. აი ქართულში გვაქვს სიტყვა სიკეთე. კეთილი. ვინ არის კეთილი? რა არის სიკეთე? ფუძეს დააკვირდი კეთება. ანუ თუ გააკეთებ, მაშინ ხარ კეთილი. და არა მაშინ, როდესაც შენ პირდები, ნუ გეშიდია მამაგურამ და ყველაფერი კარგად იქნება, ღმერთი გიშველი. ბიჭო, ღმერთი მიშველიზე, რათვის ადაა ღმერთი, მე რა ვიცი. გამიკეთე რა, ნუ მელაპარაკები, მშიერს პურის სიკეთეზე, რომ ღმერთი მოგცემს პურს და ნუ გეშინია მშიერი არ დაჩები, მომიტეხე პური და თუ არა და ნუ მაღიზიანებ, თუ კაცი ხარ. იესო არა მოძღვრავს ხალხს ზოგადად. იესო ამბობს მე ვარ პურიო. ღმერთზეც არ მოძღვრავს ზოგადად. მე ვარ, მაგრამ იქვე აძლევს, იქვე აკეთებს, არ გადააგ წარწული მომავალში სადღაც ვიღაცასთან. აი მე იკითხებიან პირდაპირ. კარგი, ყველაფერი ვხედავთ, ყველაფერი ვიცით, რომ შენ სასაულ მოქმედი ხარ, ყველაფერი ხარ, ყველაფერი მაგარი ხარ. მაგრამ ბოლო-ბოლო ერთს გთხოვთ, გვაჩვენე მამა და საკმარისია ჩვენთვის. და რას ეუბნება იესო, ის საყვედურობს. ფილიპემ უთხრა ეს და ფილიპე ამდენი ხანი თქვენთან ვარ და ნუ თუ მე ვერ მიცანი. ვინც მე მიხილა, მამა იხილა. და ნუ ყველაფერი აქ არის. ლაზარეს აღდგომაშიც იმად ჯერათ რომ ლაზარე აღდგება აღდგომისას 4 დღე მკვდარია. ქრისტე ეუბნება შეწყვიტეთ ლოდინი, გაწიეთ ლოდინი. ახლა აღდგება, მე ვარ აღდგომა და სიცოცხლე. აი ვინ არის კეთილი, იცი, ვინც კი არ ლაპარაკობს, კი არ პირდება. მასავით და კი არ იხსენებს რომ ხოხბის ხორცი და რაღაცა ტრაქტატები ფილოსოფიური ღმერთზე ტრაქტატების გამოგონილია ყველაფერს არ იჭმევ. აი ესოობა რა არის. ანუ ქრისტეობა, ანუ პრინციპი რომ ქრისტე გახდე, ნიშნავს რომ კი არ ილაპარაკო, აკეთე. და ერთი პატარა გაკეთებული ჯობია 1000 გავაკეთებ და ფილოსოფიებს და ამე ქუდია თუ ბოხოხია რაღაცა ლაპარაკი და ბოლო-ბოლო არავინ არ არის კეთებელი. ამაზეა ლაპარაკი ხო? აი იმას თქვენ მიდოდა. ამაკ ურამ იდეაში ანუ ძალიან სიღრმეებში შევედით. ეხლა ჩემი ნება რო იყოს ძალიან ეს კიდევ ძალიან ბევრ კითხვას დაგისვავდით. მაგრამ მოდი იმ კითხვას დავსვავ, რომლითაც ესე ბოლო მიწურულისკენ წავალთ. მაინტერესებს უშუალოდ იმ ხალხს, ვინც გზას ეძებს და მიდის უნდა რომ უფრო ახლოს მივიდეს ღმერთთან. თქვენი გამოცდილებით, რომელსაც ეჭქვეშ ალბათ არავინ არ დააყენებს წესით, იმედი მაქვს, რას ურჩევთ, რა უნდა ქნა, რომ სწორი გზით იარონ, სული, მოდი არ ვიტყვი ღმერთისკენ, რომ პირდაპირ არ მოუწოდოთ, სულიერი სიმშვიდისკენ, რომლითაც მერე უკვე იპოვიან გზას, რომ ღმერთთან ახლოს მივიდნენ. კი. მან მოდი ცოტა ამ კითხვას მე ჩაგიკითხებ. შენ თავში თქვი რომ რას ურჩევი ადამიანებს, რომელსაც უნდათ ღმერთის გზაზე სიარული ხო? მაგრამ მოდი ამ უნდაზე მართლა უნდათ? ეს ერთი, მეორე. უნდაში, ანუ მინდაში რას გულისხმობ? მინდას თქმას, აი ვიღაცა შემოხდება, მე მინდა რომ ღმერთის გზა ვიპოვო და უკვე ავტომატურად ნიშნავს რომ ამ კაცს უნდა. მინდაში ფუძე რა არის? მინდა, მე მინდა, შენ გინდა, იმას უნდა, ნდ არის ნდომა. ნდომა გააქვს, ამას ხო თავს ვერ მოიტყო, ნდომა არ არის მინდას თქმა. ახლა ყველგან ვამბობდა, ახაც ვიტყვი ერთი საბა გვყავდა. ახლა უკვე ცოლიანია კაცო, დიდი ბიჭია, მაგრამ მაშინ 2 წლის რო იყო ეს. 2 წლის საბას ეკითხებიან, აბა საბა ლექსი თქვიო და საბამ თქვა ლექსიო. რას უკითხეს ის თქვა, აუ ლექსი თქვი, ჩვენ ხო სხვა ვიგულისხმე. აი დაუშვათ ახლა მე რო გინდა ღმერთი შენ რო თქვა მინდა. ეს არ არის ჯერ კიდე ლექსი. ანუ ნდომა არის გულის თვისება და სურვილი. ამას ხო ძალით ვერ შექმნი. და თუ ადამიანი ნდომა აქვს, ანუ გულში ნეტარ არიან, უკვე
უკვე მაშინ თვითონ მოხდება ყველაფერი დომა გაიყვანს, მაგრამ დომა ღმერთის შვილია, მისი მარცვალია დომა. თუ დომამ გაიღვიძა შენში, ის როგორც მარცვალი თვითონ მონახავს გზას, მიწის გულში ჩავარდნილი სიბნელეში. წარმოგიდგენია სად არის, მაგრამ იქ დომა ნიშნავს, რომ გაიღვიძა მარცვალი, მინდა და რა უნდა თავი უნდა მას მარცვალი ხომ ამ ხელა საზამთროს მარცვალია, ის უკვე ჭრეც იმაზე ყველაფერს აკეთებს ამ შავ მიწას, გადააქცევს ამი, მაგრამ დომამდე მიყვანაა საჭირო. თუ დომა გაჩნდა, ჩათვალე რომ თავარი გადალახული, ის დომა გაიყვანს ყველგან მაგას. აი ესეთი გამოთქმა არის. როდესაც მოსწავლე მზად არის, მასწავლებელი ყოველთვის მოვა. უпроსტად მასწავლებელი ყოველთვის აქ არის, შენ ვერ ხედავ. და დომა უკვე სიმწიფეა. აი მაგალითად არის სექსუალობამდე ბავშვის განვითარება და სექსუალურობის შემდეგ. აი მაგალითად თუ 5 წლის ბიჭი და 5 წლის გოგონას ჩვენთან ერთად აწვენდნენ ბავშვები. ლოგინში თამაშობდნენ ერთად, დიდი ერთი მეორე თმას მოწეწკნიდა, ამისთვის უნდა გოგო გასართობად და სათამაშო და საწვალებლად. მაგრამ როცა 13-14 წელს გახდებიან, მათ უკვე სხვანაირად უყურებენ ერთმანეთს. ცხოვრებაც ასეა. დომა სიმწიფეა უკვე. მონდომებული ნიშნა მომწიფებული. ეს თუ გაგიშა შენ დიდი ხარ უკვე სამყაროს მიმართ უკვე სექსუალური ტოლვა გაქვს, კარგი გაგები. სექსუალურით მე შეგინებულად ვთქვი, იმიტომ რომ შეცნობა სექსუალური ტერმინია. ადამმა ევა შეიცნო, ნიშნავს რომ იცხოვრა, ხო? შეიცან ღმერთი, შეიცან ნიშნავს არა უბრალოდ ინფორმაციული ცოდნა გქონდეს, არამედ მასთან გახდა როგორც მის დროს ხდება ცოლი და ქმარის ზიარების დროს ერთი ხდება, ორი არ არის. სახარებაში წერია ცოლი და ქმარი უკვე ერთი. შენ და სამყარო ერთი ხდებით. ეზია აი ეს არის დომა. ამიტომ პრობლემა არის დომამდე მისვლა. ამიტომ მე ისევ გაგისწორებდი. თუ მართლა ადამიანს დომა აქვს, ჩათვალდოris თვითონ ეს დომა არის ის ვექტორი, რომელიც მას როგორც მარცვალს გაიყვანს, ერთადერთი არის რა? სწორი აგროტექნიკა, ანუ უკვე გარემო, რომელიც მას დაეხმარება, სწორი აგროტექნიკა უხეშად თუ აქ მოხდა გაუმართლებს უკვე. თუ არა და თუ არასწორ გარემო მაინც უფრო რთული გზით, მაგრამ მაინც ამოიყვანს. სრული აქვს იპოვის. ხო, ამიტომ ჩვენ ყველაზე მეტი რაც შეგვიძლია მეორე ადამიანის გავაკეთოთ ეს არის მოვანდომოთ. მაგრამ რა შემთხვევაში მოვანდომებ? თუ შენ თვითონ არ ხედავ შეში იმას, ვინც უნდა გახდეს. იმიტომ შენ რო შეგხედავს, დაუშვათ მორწმუნე ხარ, მე ვარ მაზიარებელი ქრისტიანი. შენთან მოვდივარ ათეისტა. და გეუბნები, შენ მაზიარებელი ხარ? შენ არიცი, შენ თუ არ ეზიარები, დაიღუპეთ. ბიჭო, ეს მიყურებს. ამის ღმერთი რა თვიდა, ეს რას გავს თვითონ და ამის ღმერთი მე რო ახლა დავიწყე ამაზე უარესი გავხდები, არ მინდა ბიძია წადი შენთვის. მე როდის მომანდობი ვიცი, როდესაც ღმერთზე კი არ დამიწყებ ლაპარაკს. არ შენში დავინახავ ღმერთს და ამის ღმერთი მინდა. ახლა შენ რო ოსტატი ხარ რაღაც. და მოვიდე შენთან შეგირდი. ბიჭო და გაიხადე და სკილეტივით ახარ და ამ დროს გიწერია რომ შენ ბიცეპსებს დაუყენებ, ესეც გახდი, ისეც გახდი და შენ თვითონ ფეხი ვერ აგიწევია, მოძრაობებს ვერ აკეთებ. გიყურებს ეს შეიძლება მეორე დღეს მოვიდე, მესამე დღეს არ მოვა შენთან. იმიტომ რომ რა უნდა ისწავლო, შენგან შენ რაც არიცი. პრობლემა ეგ არის რომ შენ ადამიანს ზე უნდა იყო, ანუ შენი ცხოვრების წესი თუ მართლა გინდა იმას ღმერთის კი არ, შენ კი არ უნდა მოუწოდო იმას, შენ თვითონ უნდა იყო ნიმუში, იმის და ის შენ გიყურე, შენ ღმერთს ის არ ხედავს. ამიტომ ამბობს ქრისტე, ნახე რო ეკითხე მამა გვაჩვენ უსაყვედურა. იმიტომ რომ როგორც აი ცეკვა და მოცეკვავე ერთია, იესო ცეკვასგან არ იყო დაშორებული, ანუ უпроსტად ცეკვა და მოცეკვავე ხო ერთია, რაც არ უნდა მეორეს უთხაშე რომ ცეკვა კარგია და მეში გასავიდე, ის ლაპარაკს არ უყურებს, შენს ილეთებს უყურებს, როგორც კი ერთ ილეთს გააკეთებ ცეკვის მოძრაობას ან კარატესტი, ის უკვე მორჩა შენი დაინახა უკვე და გამოყვება სიკვდილამდე, მაგრამ თუ ამას ვერ გააკეთებ, რაც არ უნდა ელაპარაკო თუ არ დაგიჯერებს, როგორ გაყო იესო, ამიტომ მეუბნება რომ შენ რომ მეკითხები ღმერთი მაჩვენო, არასწორი კითხვაა, ჩემში ვერ ხედავ რომ მე ვარ მისის სრულყოფილება, ჩემი გამოვლინებით, მკვდრები აღვადგინე, აი ეს გავაკეთე, ის კიდე მეკითხები, მეტი რა გინდა, მამა ჩემშია, ვინც მე მიხილავ, ამაში უყურე და ის რა გინდა მე. აი როდესაც ასე მივაჩვენ ნდომას ავზრავთ ადამიანებში და რატო არ არის ნდომა? იმიტომ რომ ვერ ხედავენ და იკეტებიან. მე ჯერათ რომ ეს კაცი ღმერთზე ლაპარაკობს, აი ჩემი მეზობელია, მარხველია, მაზიარებელია და იქ ვიღაცა მაშინ რა ქვია ავტობუსში მოხუც ადგილი არ დაუთმო, ნოლია ჩემთვის, მორ ჩაიჭერა უკვე. ახლა ამის ღმერთს როგორ დაუჭერო მე ამის რელიგიასაც არ დაუჭერ. იმიტომ რომ შენ თვითონ რას გავხარ და შენი ღმერთი შენისთანა იქნება. მე ვერ ხედა, ვერ მაჩვენე მე შენში ის რაზედაც მე ლაპარაკე, ნუ მე ლაპარაკები, მაჩვენი საქმე. ნუ ლაპარაკობ კარატეს
ეს თუ ხარ კარატის ილეთებზე, მათ ჩვენ ერთი კატა გამიკეთე და საკმარისია ჩემთვის. ანუ ის რამესაც ჩვეულებრივი ადამიანი ვერ გააკეთებ. უკვე შენი ღმერთი, ჩემი ღმერთი იქნება. შენი რა ქვია, მამა, ჩემი მამა იქნება. იმიტომ რომ შენში რომ ხედავ, იმის უკან იმას ხედავ, რომ კარგი იმან რომ დაახლოებით ესე, ანუ დომა თუ გაუჩნდა ჩათვალური ეს დომა უკვე მასში ის ღმერთია, რომელიც მას არ დატოვებს და გაიყვანს. შეიძლება ზოგს რთული გზებით, ზოგს ესეთი ამას უკვე არ აქვს მნიშვნელობა, ეს მისი ბედის წერა. და ჩვენ რა შეგვიძლია გავაკეთოთ დომის აღსაძრავად, რომ თუ გააქვს პრეტენზია ან აცხადებ თავს მორწმუნედ, მაშინ იყავი მაგალითი სხვისთვის. აი როგორ შენ ამბობ, მე ინსტრუქტორი ვარ, ხო დაგცინებე, თუ კი შენ არც დარბაზზე გააქვს არც ისე დაქცინებია შეიძლება ქავთარაძე წაგიყვანო თუ ბევრს ილაპარაკებ. იმიტომ როცა დამომოწმებლიო საწყალი ბიჭი ეგ რა კაი ბიჭი ხო. და იმიტომ არაკეთები და ამბობ. და ჩვენ მაინც და მაინც მორწმუნეები არა ვართ. ავამტყოფები როცა ვამბობთ ღმერთის შვილი ვარ. ღმერთი ვარ, ვეზიარები, ანუ და ამ დროს ჩვეულებრივი წარმართებით თუ ცხოვრობ ეს უკვე ბევრზე ეს ავამტყოფობის ნიშნებია მე რომ მკითხო ასეთი რწმენა ეს არ არის ნორმალური. ოღონდ შემდგომ ცდელობა უნდა გქონდეს რაღაც დოზი თუ და ყოველთვის კითხვა. გერქვას. ახლა ვიღაცამ რო განაცხადოს მე ნაპოლეონი ვარ და კი მინდა ბიჭო დაუჯერო. კი ბატონო ნაპოლეონი ხარ, აბა რას გააკეთებ? თუ ნამუსი გააქვს 1.50 ფრანგულ უნიფორმაში გამოწყობილი ჯარისკაცი მაინც უნდა მოყვებოდეს. რო დაგიჯერო ცოტათი და არც ისინი ხარ, არც არაფერი, მაშინ წაგიყვანე ქართლარაძეზე ბუნებრივია, ხო? და ამიტომ თუ როცა იესო აცხადებ მე და მამა ერთი ვართო, დაამტკიცა კიდეც ყველაფრით. ზუსტად გეთახმებით მაგაში და იმედი მაქვს, რომ ამ პოდკასტით, ვინც მოусმენს თქვენ საუბარს და ჩვენს დიალოგს, ვისაც სურვილი და ეს ნდომა აქვს შინაგანად, იმ გზას ნელ-ნელა გაიკვალავს, იმიტომ რომ მეც გამოვიმეორია ეგ და მიყევი იმ ნდომას. კი. პირველ რიგში ძალიან კმაყოფილი ვარ დღევანდელი დიალოგით და ძალიან დიდი მადლობა, იმიტომ რომ ეხლა რაც თქვენ მესაუბრეთ, მაგაშიც კი რამდენიმე კითხვა კიდევ მაქვს ჩემ თავთან, რომელიც ალბათ უნდა მე ნელ-ნელა გავიგე. მე კიდე გაივლისო და ესე და სხვა ცოტა აქედან ცოტა შენში რა მოიწვერება ეს რა დაითესა ხო მოიღებთ ეს სამ კურსს გამოიტანს კვირტს აი მე კიდე შევხვდეთ მაშინ და გავიხსენოთ ეს რა გააკეთა ამ შეხვედრამ შენში პირადად დარწმუნებული ვარ რომ დარჩება რაღაც პატარა ცოცხალი ლაქა ცოცხალი აი ეს ანაბეჭდი რომელშიც წერია სისრულის შესაძლებლობა და ის განვითარება უკვე შენზეა დამოკიდებული რა ხარ როგორ ნიადაგს დაახვედრებ და კეთებაში როგორ გადაიყვან ძალიან დიდი მადლობა. მადლობა თქვენს რომ მაგ ყველა კითხვაზე ვიფიქრებ და შემდგომში რო შევხვდებით უკვე უფრო ამ შედეგს განახევთ აუცილებლად. შევახსენებ მაყურებელს რომ ორ კვირაში ერთხელ შაბათს 8 საათზე უნდა უყურონ პოდკასტ ბალანს და მამაგურამ მადლობა და შემდეგ შეხვედრას. მადლობა თქვენს.